ახლა ჩვენ შინდისის გმირებს ვიხსენებთ, ასევე გეტყვით, რომ რამდენიმე წუთია დაიდო ქართულის გამოცდის შედეგები, ერთიანი ეროვნული საგამოცდო ცენტრის წარმომადგენელი პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება, ვიმოგზაურებთ ჩვენს თანაგუნდელთან ერთად ტელეეთერში, მოგეხსენებათ მოგზაურობის სეზონია და დასვენების სეზონია და სწორედ ამიტომ ჯერ ვნახოთ მოკლე ანონსი ჩვენი გადაცემის მთავარი თემების შესახებ და გავაგრძელოთ მუშაობა პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. საინტერესო ტელემოგზაურობა მანუჩარ პირველის ტრადიციულ ამერიკულ ხუთშაბათებში. გაიცანით 92 წლის ქვის ბიჭუნები, რომელთა სანახავად მსოფლიოს ყველა კუთხიდან ჩადიან, რომლებმაც დაბადეს, გაზარდეს, განავითარეს და დაიცვეს ამერიკა. ადგილი საქართველოში, სადაც მშობლები გაკვეთილებს ესწრებიან, ბავშვები კი მუშაობენ. რას ნიშნავს ჰუმანური პედაგოგიკა, რომელთა ზიარების მსურველები ცენტრში სახელად მზიანეთი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან იკრიბებიან. განათლებაში როცა ადამიანის ცნობიერება უნდა გაახსნათ, იქ სტანდარტები წარმოუდგენელია. შალვა ამონაშვილის ჰუმანური, არაორდინარული და აქტიური პედაგოგიური სამყარო პირველამდე. დიტო წინცაძის ფილმი შინდისი ოსკარისთვის იბრძოლებს. რეალურ ისტორიაზე აგებული კინონამუშევარი 5 ქართულ ფილმს შორის სპეციალურმა კომისიამ შეარჩია. შინდისის შემოქმედებითი ჯგუფი გადაცემაში პირველამდე. დღეს ხუთშაბათია, ჩვენი ტრადიციული რუბრიკის ამერიკული ხუთშაბათების დრო. მანუჩარ პირველს ვიწვევთ ნიუ-იორკიდან პირდაპირ ჩართვაში. მოგესალმები მანუჩარ, რამდენადაც მატყობინებენ უკვე ხაზზე ხარ. ჩვენ ისევ გირეკავთ ვიდეო ზარით იმისთვის, რომ ისევ ვიმოგზაუროთ ჩვენთან ერთად იმ საინტერესო თემის ირგვლივ, რომელიც დღეს გინდა, რომ ჩვენს მაყურებელს ვამბო. მოდი აგვიხსენი, ახლა რას უკავშირდება ამ შვებულებების სეზონში შენი სატელევიზიო გიდობა, აბა? დილამშვიდობისა ნინო, მოგესალმებით მაყურებელს. რახანია უკვე ზაფხული დაიწყო და მეც მინდოდა საზაფხულო სტარტის განწყობა შემეხლა მაყურებლისათვის. საერთოდ ზაფხული ხომ შვებულებასთან და მოგზაურობასთან ასოცირდება ყველასათვის და ამიტომაც დღეს ტელემოგზაურობაში წავალთ ჩვენ. უბრალოდ მოკლედ ტელევიზორებთან და ჩემი ეს საუბარი ერთი გიდის მონაყოლად მიითვალეთ. რაშმურის მთას ზოგი სხვა სახელით პრეზიდენტების მთის სახელით იცნობენ, ვერც გაამწყვეტა. მთაში მართლაც ამერიკის 4 პრეზიდენტია გამოკვეთილი. მე 10 წლის წინ მიმოგზავრე იქ და დღეს ჩემს შტაბ-პიშტილებს გაგიზიარებთ. 1923 წლიდან მოყოლებული ისტორიკოსი დუანა რობინსონი აწმუნებდა ყველას, რომ სამხრეთ დაკოტა შტატის ტურიზმს ამ ატრაქციის გაჩენა ჰაერივით სჭირდებოდა. როგორც იქნა, მან დაითანხმა მოქანდაკე გუდსონ ბობრუმი, ემოგზაურა შავი მთების რეგიონში და დაეთვალიერებინა. ნინო, წინა გადაცემაში როცა გოლგოთაზე გესაუბრებოდი და მე სტუდიაში ვიყავი, მაშინ გითხარით, რომ მე ამ მოქანდაკის განსაცვენასაც ვეწვიე ჰოლივუდში. ბობრუმი დაბადებული 1867 წლის 25 მარტს, ამ დღეს საერთოდ სულ კარგი ხალხი ვართ დაბადებული, ნიჭიერი მოქანდაკე გახდა და მის სახელს დღეს ვაშინგტონში თუ სოფლიოში განთავსებული მრავალი ძეგლი ეკუთვნის. ნიუ-იორკ თაიმსში წავიკითხე ამას წინათ ეს ფრაზა, ძალიან დასამახსოვრებელი ფრაზა. ღმერთი მხოლოდ 1000 წელიწადში ერთხელ ბადებს მიქელანჯელოს და ბორგიუსს. როგორი შეფასება რა? გადაწყდა. ადგილიც ისე შეიჩა, რომ გრანიტის ეს ქვები ჯერ გამძლე ყოფილიყო. შემდეგ მუდმივად მზეს გაენათებინა და შორი მანძილითაც შეეძლო დაინახათ ეს. დღეს ამ შტატში, ამ მონუმენტის სანახავად წელიწადში 3 მილიონი ტურისტი ჩადის. და ვინც ამერიკა იცის, ის მიხვდება რას ნიშნავს ამერიკის ამ შუაგულში, ამ უდაბნოში ჩასული 3 მილიონი ტურისტი. მანჩარ, საინტერესო, აი რა კრიტერიუმებით, რა ნიშნით შეარჩიეს მაგალითად ეს 4 პრეზიდენტი, აი რა კრიტერიუმებით ისარგებლეს შერჩევის პროცესში, რა არის ამაზე ცნობილი შენთვის? ჯორჯ ვაშინგტონი, თომას ჯეფერსონი, აბრაჰამ ლინკოლნი და თეოდორ რუზველტი.
აი როცა ეს 4 შეირჩა, უამრავი კითხვა მაშინაც დაისვა. თუმცა პასუხი მარტივი იყო. როცა შეაერთებთ იმ ყველაფერს, რაც ამ 4-მა გააკეთა, მიხვდებით რომ ეს არის იმ საუკეთესო უმრავლესობა საქმეების, რომელიც დღემდე მოვიდა ამერიკა. აი ჩამოვთვალოთ, ნელა მივყვეთ. ჯორჯ ვაშინგტონი ხელმძღვანელობდა კონტინენტალურ არმიას ბრიტანეთთან და რევოლუციურ ბრძოლებში ის გახდა სიმბოლო ერის დაბადების. და მოხდა თვითონ დაბადება. თომას ჯეფერსონმა უდიდესი როლი ითამაშა ამერიკის დამოუკიდებლობის მოპოვებაში. მან როგორც ქვეყნის მესამე პრეზიდენტმა 1804 წელს შესაძლებელი გახადა შეთანხმების მიღწევა საფრანგეთის ლიდერთან ნაპოლეონთან, რითაც შეიძინა ლუიზიანა და ამერიკის მაშინდელი ტერიტორიები გააორმაგა. უნდა დავაკონკრეტო, როცა ვამბობ ლუიზიანას შეძენას, უნდა ვიცოდეთ მაშინდელი ლუიზიანაში შედიოდა დღევანდელი არკანზასის, აიოვას, მიზურის, კანზასის, ოკლაჰომას, ნებრასკას შტატები, აგრეთვე ნაწილი იმ შტატებისა, როგორებიც არის მინესოტა, ლუიზიანა, ნიუ-მექსიკო, სამხრეთ დაკოტა, ჩრდილოეთ ტეხასი და ვაიომინგი და აგრეთვე როგორც მახსოვს მონტანა და კოლორადო. ანუ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე იგი დღევანდელი ნახევარი ამერიკა ჯეფერსონმა შეიძინა საფრანგეთიდან და ამით დაიმსახურა ეს ადგილი რაშმორის მთაზე? დიახ, ნამდვილად, სწორად მივხვდით. რაც შეეხება აბრაჰამ ლინკოლნს, იგი იყო ერთადერთი პრეზიდენტი, რომელსაც მოუწია ქვეყნის ხელმძღვანელობა ერთადერთ სამოქალაქო ომის პერიოდში ქვეყნის ისტორიაში. მისი გამჭრიახი გადაწყვეტილებით და ერთგულებით ამერიკისადმი ქვეყნის ჩრდილოეთმა შეძლო დაემარცხებინა სამხრეთი და გამختარიყო ერთიანი ქვეყანა. და ბოლოს მეოთხე საშუალო თასზე მოსახვედრად ერგო თეოდორ რუზველტს. უამრავი რამე ეკუთვნის მის სახელს, ის იყო ამერიკის ყველაზე გავლენიანი ადამიანი მსოფლიოში, რომელმაც ნობელის მშვიდობის პრემია და აიღო, რადგან მშვიდობა დაამყარა დანარჩენ მსოფლიოში, როგორც იყო რუსეთსა და იაპონიას შორის. მან შეიგრძნო ქვეყნის მზარდი ხასიათი და ამის გამო ბუნების კონსერვაციის, მისი შენახვის აუცილებლობა გახადა პრიორიტეტი. რატომ ეს 4? მე უფრო ადვილად დასამახსოვრებლად გეტყვით ამ 4-ვეს აქ ყოფნის მიზეზს, რომელიც ჩვენს გონებაში უფრო ადვილად ჩაიბეჭდება. საერთოდ, ყველა ერს სჭირდება 4 ძირითადი საფეხურის გავლა, როგორც ადამიანს: დაბადება, ზრდა, განვითარება და დაცვა. ზუსტად ამ ნიშნებით არ შერჩეული ამერიკის მამებიდან ეს 4. ამავე თანმიმდევრობით ვაშინგტონი, ჯეფერსონი, ლინკოლნი და რუზველტი. ანჩარ, ბოდიში თუ გაგაწყვეტინე, საუბრის დასაწყისში თქვი, რომ თავად იმოგზაურე რაშმორის მთაზე. აი მე შენგან დანახული პარამეტრები მაინტერესებს ამ მონუმენტის. ნინო, არ დამიჯერებდა, სანამ მას საკუთარი თვით ვიხილავდი, მე მეგონა თის ერთ პლატოზე გამოკვეთილი ფიგურები იყო მხოლოდ. აი დამიჯერე, რომ მართლა ასეთ მასშტაბებს არ ველოდებოდი. მთა არის 1745 მეტრის სიმაღლის ზღვის დონიდან. თვითონ მემორია ძალიან თხოვ ციფრებს მივაქციოთ ყურადღება. 5 კვადრატული კილომეტრი უჭირავს. მარტო თითოეული პრეზიდენტის თავის სიმაღლეში 18 მეტრის არის. დააკვირდით, მარტო თავი არის 18 მეტრი. თვალის სიგანე, აი ასაც ხედავთ ახლა. თვალის სიგანე მარტო არის 3 მეტრი და 33 სანტიმეტრი. და ცხვირი ყველა ქართველზე დიდი ცხვირიც არსებობს თურმე და ვაშინგტონის ცხვირის სიმაღლე 6 მეტრი და 40 სანტიმეტრი. და მისი ეს მომწული პირი 5 მეტრ ნახევარი სიგანის არის. ეხლა მანჩარ იცი აგვიხსენი ჯერ პირველ რიგში მინდა გითხრა რომ ძალიან შთამბეჭდავი იყო ეს მონუმენტის მინიატურული ვერსია რომ დაიჭირე და 5 კილოზე ძიმი არის. ეს არის ნამდვილ ქვაში იქ შევიძინე და ყველგან უსამართლოა სამახსოვროს. ეს არის 5 კილოზე მეტი სიმძიმის ნამდვილ ქვაში გამოკვეთილი. 5 კილოგრამიანი სამახსოვრო არ არის ცუდი. ხო, მაგრამ ერთი არის რომ რაღაცა შენი
ცხრების სიგანემდე ახლა რასაც ვუყურებ დაახლოებით მასშტაბებს და ძალიან ის იყო კონტრასტი იყო კარგი წინ პრეზიდენტები და უკან შენ. სინამდვილეში ხო ეს ზომები მართლაც ძალიან შთამბეჭდავია ამ მონუმენტის შესახებ რა თქმა უნდა ხე მე ჟურნალისტი ვარ და რაღაც ინფორმაციები წაკითხული მაქვს მაგრამ აი ეს ზომები ესე თვალსაჩინოდ არ გამიაზრებია მაშინ ან შეიძლება არც წავაწყდი ასეთ ინფორმაციას. მადლობა ძალიან შთამბეჭდავია მართლა ამ ზომებიდან ამ გადმოსახედიდან მაგრამ მანჩარ მოდი ახლა მაყურებელს აუხსნათ რაშმორის მთა რატომ ქვია ამ თას და არა პრეზიდენტების და როგორც ხალხი მას ხშირად ეძახის ხო? საინტერესო რამე არის ეცაც 1885-ში ეს მთა მონახულებია ნიუ-იორკელ ადვოკატს ჩარლ რაშმორს რომელიც იქ საბადოების პოტენციალს იკვლევდა და უკითხავს თუ ისი სახელობის იყო ეს მთა და იქაურ მაცხოვრებელს და გიდს უთქვამს შეიძლება ხუმრობითაც აქამდეო არ ქონიაო სახელო მაგრამ დღეიდან თუ გინდა რაშმორის მთას დაუძახე აი შემდეგ რაშმორი როცა კი მშენებლობა გაჩაღდა შემომწიველიც გახდა და მაშინ $5,000 შეწირა ამ საქმეს ნინო შენ იცოდი რომ ამ ადგილას ვესტერნის გმირების სახეების ამკვეთა იგეგმებოდა რა ჯონ ფრემონტი დიას ჯონ ფრემონტი ლუისი და კლარკი საკავაგიას და ბაფალო ბილის სახეები უნდა ყოფილიყო აი მხოლოდ ბორგლუმმა დაიჩემა ამერიკა ჩაივლის ამ ცისკიძეო და ასეცაა მთელი მისი ისტორია ჩაეტია ამ 4 პორტრეტში ერთ-ერთ ფილმში მოვისმინე და დამამახსოვდა უпроსტად მითავდაბლობის ლამაზ მაგალითად ჩავიბეჭდე ბორგლუმის ეს სიტყვები ჩემს გონებაში აიო პრეზიდენტის სახეებიო ამ თაშია ჩემი მოვალეობა იყო უბრალოდ გარეთ გამომეყვანა ისინი და ისიც გეცოდინება შენ ალბათ როდის დასრულდა მშენებლობა აი როდის გამოჩნდა ამ მთაზე სრულად ეს მონუმენტი როცა სიტყვა დასრულდას მეკითხები ეს ამბავი უნდა მოგიყვეთ ნინო თუ დავაკვირდები ამ სახების დაბლა ძალიან დიდი მანძილია დარჩენილი მახსოვს გიკითხე მე გიც იქ ყოფნისას რომ ეს სიცარიელი ისეთ შთაბეჭდილებას მიტოვებდა რომ თითქოს მათი გამოკვეთა კანით იყო დაგეგმილი და დამიდასტურეს რომ ეს მართლაც ასე ყოფილა ეგმაში და სურათიც კი მანახეს მაკეტის თუ როგორი უნდა ყოფილიყო თუმცა 1951 წლის 31 ოქტომბერს ეს მონუმენტი როგორც ახლა ვხედავთ აი ამ სახით დასრულებლად გამოაცხადეს მოქანდაკის გარდაცვალებიდან იგი ინფარქტით გარდაიცვალა ზუსტად 7 თვეში ერთი საინტერესო რამ როცა პირველად ვაშინგტონის სახის კონტურები გამოიკვეთა თურმე ბორგლუმი დღეების განმავლობაში მზის ამოსვლიდან ჩასვლამდე აკვირდებოდა მთას და მოუწია რომ ვაშინგტონის სახე 20 გრადუსით შეებრუნებინა აღმოსავლეთით ნინო ხომიციან ჩვენში საქართველოში თქვა რომ არაფერია მუდმივი ამ ცისქვეშიჩიო მე კი მგონია რომ ეს მემორიალი მართლა მუდმივია და იქნება მარად და მარად რატომ ფიქრობ ასე მე დავინტერესდი ამ ადგილზე ქვის ეროდიით რაშმორის მთის ბუნებრივი ცვეთა გახლავთ 2.54 სანტიმეტრი ყოველ 10,000 წელიწადში ანუ პრეზიდენტ ლინკონის ცხვირის გაქრობამდე უნდა გავიდეს 2.4 მილიონი წელი ჩვენს მაყურებელს რამდენი გამოგითვლია ჩვენს მაყურებელს ვიცი დაინტერესებს აი რა ადამიანური რესურსით რა ვადებში რა თანხა დაჭირდა ამ მემორიალის გამოკვეთას ნინო ეს მეც მაინტერესებდა იმიტომ რომ ადრე ნანახი მქონდა სურათები სადაც მხოლოდ ბაგირით დაკიდებული ადამიანები აი ქვის მწვრთნელები ჩანდნენ და კადრებიც გადის ახლა თუმცა როცა საკუთარი თვალით ვიხილე ამ მასშტაბის ფიგურები ვიფიქრე რომ ადამიანის ხელისთვის ეს შეუძლებელი იქნებოდა აღმოჩნდა რომ მშენებლობაზე 400 მუშა თითქმის ყველა მაღაროელი და შახტის ამფეთქებლები მუშაობდნენ დიახ დინამიტებით აფეთქებდნენ მთის წინასწარ მონიშნულ ქანებს ქვის მწვრთნელებმა კი ბოლოში ასრულეს კოსმეტიკური სამუშაოები იმ დროისათვის არ დაგვაბიწყეს რომ დიდი დეპრესიის წლები იყო ამერიკაში ამ მონუმენტის გამოკვეთა რომელსაც 14 წელიწადი დაჭირდა სულ ცოტა $990,000
დღევანდელი მონაცემებით 17 მილიონი დოლარი დაჭრა. და ამ ფულის მოპოვებაზე ომი დაბრძოლა, იმ დიდი ეკონომიური დეპრესიის წლებში 1 დეცემბერში რომ ჩაეტება ხელა თემაა. მაგრამ ბოლოს დღევანდელი ჩართვა მე თუ დააკვირ პროლოგის გარეშე დავიწყე. შენ იცი მე როგორ მიყვარს ესენი. და შეგვიძლია ეპილოგის გარეშე მაინც არ დავამთავრე. მე ძალიან ვერთობი ხოლმე არა ვაფასებ. ალბათ უფრო სწორი იქნება ეს სიტყვა. ამ შენ პროლოგებით, ეპილოგებით, მიძღვნებით. ეხლა მაშინ ჯერ ნახოთ. მაშინ ჯერ ნახოთ ვიდეოკლიპი. საჭირო თქო ვიდეოკლიპი. ისტორიის სამიანი მე ვიღე ვიღაც პიპინ მოკლე როდეს დაიბადა. უშანის გადაეც შემძერელი. როგორ არა გადავეც რა თქვა მე. აგული ომში დაიღუპა. როგორ ხო დაიღუპაო? ომის მერე არც ერთ გამოფენაში არ მეუღია მონაწილეობაო. ყველას მკვდარი გონი ხარ მას. ძალიან გთხოვთ უდებაშეთ რა თქვენ რომ ცოცხალი ბრძანდებით. ძალიან გთხოვთ. ნინო, ეს ნაწყვეტი ელდარ შენგელაიას გენიალური ფილმიდანაა. არაჩვეულებრივი გამოფენა ქვია ამ ფილმს და ზუსტად არც კი ვიცით რატო. აი ახლა ამ ნაწყვეტში, ახლა რომ ნახეთ ერთად კადრში მარჯვენა მხარეს ჩანს ქვის ქანდაკება. ჩემთვის, აი ზუსტად ამ ქანდაკების არაჩვეულებრივი გამოფენა ეს ფილმი. გაგანია კომუნიზმში 1968 წელს გადაღებულ ამ ფილმში ვიღაცის სასაფლაოს კვაცფეხზე რომ არის შემოდგმული საქართველოს დამფუძნებელი მამის ნოე ჟორდანიას ქანდაკება. გასაბჭოების მიერ გადამალული ეს ქანდაკება ისე დაიკარგა რომ მხოლოდ ამ კადრებმა შემოგვიყვანა. ისე რომ არც ელდარ შენგელაიამ და არც გადამღებმა ჯგუფმა არ იცოდა რომ აგული ერისთავის ზუგს უკან არც მეტი არც ნაკლები ნოე ჟორდანიას ქანდაკება ჩანს. მოიჭედე, შენ იმის მაგინდა რომ ელდარ შენგელაიამ არ იცოდა ვისი ქანდაკება იყო? მანაც არ იცოდა, ერთ-ერთ ინტერვიუში მოსმენილი მაქვს რომ მანაც არ იცოდა. 3 წლის წინ მისი მხოლოდ თაბაშირის ვერსია იპოვეს და დღემდე ჩვენს ქვეყანაში დადგმას ექის. მაგრამ მარმაილოში შესრულებული ორიგინალი დღემდე დაკარგულად ითვლება. ნინო, შენ ვიცი გაკვირვებული ხარ, ახლა რატომ გიყვები ამ ყველას? ხო, იმის თავზე რაც ბორგლუმის ბიოგრაფიას. როცა ბორგლუმის ბიოგრაფიას გავეცანი, იქ ეწერა, რომ წინა საუკუნის დასაწყისში ბორგლუმი საფრანგეთში იყო და როდენს ემოწაფებოდაო და ქვაზე მუშაობამ როდენის გავლენით დაიბაცაო. აი ზუსტად მაგ დროს როდენის მოწაფე იყო ჩვენი იაკობ ნიკოლაძე, დიდი ქართველი მოქანდაკე. ნებისმიერი მოყვარულიც კი, ვინც შეადარებს ქვაში გამოთვლილ იაკობ ნიკოლაძის ნამუშევრებს, ნოე ჟორდანიას, ჩახურხაძის პორტრეტებს, ან ილია ჭავჭავაძის საფლავზე დადგმულ მწუხარე საქართველოს. ნებისმიერ ბორგლუმის ნახელავთან, ეს ლინკონის ბიუსტი იქნება თუ პრეზიდენტების მთა, მიხვდება ერთი მასწავლებლის ხელწერას თუ სკოლას. გუცონ ბორგლუმიც და იაკობ ნიკოლაძეც რა დამტყობა, ორივენი ზუსტად 74 წლისანი გარდაიცვალა. ორივენი მარტში. და რომ არა საქართველოს გასაბჭოება, ვინიცის ჩვენც ხმამლის ყდოვან პლატოზე ქონოდა ასეთივე მთა. დავით აღმაშენებლის, თამარ მეფის, გიორგი ბრწყინვალის, ბაგრატ მესამის სახელით. მომავალ ხუთშაბათამდე. დიდი მადლობა. ეხლა როგორი რომანტიკა დავიჭირე რა. ეს პარალელები ხომ რა თქმა უნდა არა მარტო მე მიკვირს, როცა ვისმენ შენგან, არამედ შენი ნაზრევი, რა თქმა უნდა, ნაზრევს ებრძება ყოველ ხუთშაბათს შენი ერთგული მაყურებელი ჩვენს არხზე და ჩვენს გადაცემაში. ხო, ეს ხვამლის მთა ეხლა მაყურებელს მინდა რომ განვუმარტოთ იმის გარდა რომ ის მითოლოგიურ ხო, რაღაც ანტიკურ მითოლოგიურ თასთან გვაქვს საქმე, სადაც არგონავტებს უმოგზაურიათ და ჰერაკლესაც ხოთაშორის რომელმაც პრომეთეს ჩამოაკითხა. აქ არის ეს მთავარი ლეგენდა, ну, დღემდე ლეგენდა, იმიტომ რომ ამ თას იკვლევენ თითქმის ყოველ წელს, როგორც კი რაღაც დაფინანსება გამოუჩნდებათ არქეოლოგებს, იმიტომ რომ ეძებენ სავარაუდო საცავს საგანძურისა, მეფეთა საგანძურისა, ამის შესახებ სხვადასხვა მატიან ეწერს, აი ეს ახლა ძალიან შორს წაგვიყვანს ეს საუბარი, მაგრამ მე ვხვდები შენთვის რატომ არის ეს მთა ასეთი სიმბოლური, ასეთი მონუმენტისთვის, ხო? სოფლიოსთვის შეიძლება იყოს ძალიან დიდი მნიშვნელობის
ტურისტული ატრაქცია. შეიძლება ყველა ატრაქციად კი გადაფაროს. დიდი მადლობა. ეს იყო ძალიან კარგი შემოთავაზება, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მსხვილ ბიუჯეტიან პროექტზე დაძარი შენახლა სიტყვა. თუ კი დაიძრება ამას, რა თქმა უნდა, მჭირდება ძალიან დიდი რესურსი ფინანსური, მაგრამ უცნობას კაცი არ მოუკლავს. ხო, რასაკვირველია. და მადლობა ამ იდეების გენერირებისთვის, სხვათა შორის, იმიტომ რომ დღე წელს ისე როგორც არასდროს ჩვენ ყველას მოუწოდებთ ჩამოვიდეს და დაისვენოს საქართველოში და თუ ეს ასეთი ტიპის ატრაქცია ოდესმე გაჩნდება ამ მთაზე, შესაძლოა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ნაკადი მოიწვიოს. კიდევ ერთხელ ვამბობ, მისმა მითოლოგიურმა და ანტიკურმა წარსულმაც კი. და ქართველებისთვის რაღაცა სულ სხვა სიმბოლოც შეიძლება კიდევ ერთხელ გავათვითცნობიეროთ და გავიაზროთ და ვაქციოთ ეს მთა, ხო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მანუჩარმა ამ თემისთვის, ამ შემოთავაზებისთვის, ამ იდეისთვისაც. ჩვენ მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. ახლა მოდით ამოვისუნთქოთ რეკლამაზე და კვლავ გავაგრძელოთ გადაცემა, რომელშიც დღეს გპირდებით ერთიანი ეროვნული გამოცდების შეფასებებს, სხვათა შორის დღეს დილიდან უკვე ქართული ენის სავალდებულო გამოცდის შედეგებიც გამოქვეყნდა და ასევე წარმოგიდგენთ ოსკარზე შერჩეულ ქართულ ფილმს და მის შემქმნელებს. მადლობა, ჩვენ რამდენიმე წუთში კვლავ დაბრუნდებით. და სანამ ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის შეფასებისა და ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის წარმომადგენელი პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება, მოდით საქართველოს ისტორიას გადავხედოთ ძველი გაზეთებით. ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ყოველდღიურად ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანე 1942-45 წლებში. გერმანიაში ქართული ლეგიონის მიერ დაბეჭდილი გაზეთი საქართველო გამოდის. რა თქმა უნდა, საქართველომდე ვერ აღწევს და სტალინის რეჟიმი ცდილობს მისი არსებობის შესახებაც კი არ ვცოდნოდა. მოგვეხსენება, რომ საბჭოთა სისტემა მაქსიმალურად აკონტროლებს ხო ყველა ინფორმაციას ამ დროს, რაც კი შეიძლება მოსახლეობამ მიიღოს. მესამე რაიხის მხარეს მებრძოლი ქართველები 1953 წელს გაზეთში წერენ ასეთ რამეს. ტოტალური მოტყუების და ცილისწამების მეთოდებით სტალინი და მისი დამქაშები ცდილობენ ისეთი წარმოდგენა შექმნან, თითქოს გერმანია სხვა ერებს დაბალ რასებად აფასებდეს. საქართველოში ამის შესახებ არაფერი იციან, არ იციან თუ რა არსი აქვს ამ იდეას, არ იციან თუ როგორ ასწავლიან აქაურ სკოლებში კავკასიელებზე. საბჭოთა მთავარი იარაღი ტყუილია, რითაც იგი ახერხებს თავისუფალი ერები გაუაზრებელი თვით დამონებისთვის თავადვე ჩართოს ბრძოლაში. იმედს ვიტოვებთ, ჩვენი გაზეთი როგორმე შემოაღწევს ჩვენს მიწაზე და ქართველი მოასწრებს სიმართლის გაგებას, სანამ საბჭოთა ხელში ჯერ კიდევ ქართველი ჰქვია. ციტატის დასასრული. რეგიონერთა სურვილი ვერ განხორციელდა, რადგან გაზეთის გამოცემის პერიოდში მისი არც ერთი ნომერი არ შემოღწეულა ჩვენს ქვეყანაში და როგორც ცნობილია, აღნიშნულ საარქივო მასალას ინახავდა გერმანიაში მყოფი ქართული ინტელიგენცია, სამხედრო დაჯგუფება და სხვათა შორის გრიგოლ რობაქიძეც. ქაჯი ხალხის შეხედულებით იმერეთში. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას 1888 წელს ილია ჭავჭავაძისა და სერგეი მესხის რედაქტორობით გაზეთი ივერია. ეს ის პერიოდი გახლავთ, როცა ცრულწმენებში ჯერ ისევ მითების სჯერათ. მეტიც ზოგი ამტკიცებდა კიდეც, რომ უნახავს ეგრეთ წოდებული ქაჯი. გაზეთი იმის შესახებ წერს, თუ როგორ ახასიათებენ ამ მითოლოგიურ პერსონაჟს 19 საუკუნის იმერეთში. ნახეთ რა საინტერესოა. როგორც კაცი ქაჯიც ორი სქესისაა, მდედრობითისა და მამრობითისა, რომელიც კაცს უხდება წინ და ეჭიდავება მამრობითის სქესისაა. ესე იგი, კაცი ქაჯი, როგორც ხალხი უწოდებს, ქალი ქაჯი კი ძალით არ ებრძვის კაცს და სხვაფრით აცდენს მას. წერია გაზეთში. ქართულ მითოლოგიაში ქაჯი საკმაოდ გავრცელებული არსება იყო და მრავალფეროვანი დახასიათებაც ჰქონდა, თუმცა დღეს შეამჩნევდით ამ სიტყვამ მნიშვნელობა იცვალა და უკვე ისეთი ადამიანის მიმართ გამოიყენება, რომელმაც არ იცის ან არღვევს რაღაცა მიიღებულ ქცევისა და კულტურულ ნორმებს, ხო? თვითონ სიტყვა კი სათავეს იღებს სპარსული სიტყვისგან ქაჯ, რაც ქართულად ყალბს ნიშნავს.
კინტოების ხსენებაზე ალბათ ყველა ძველი თბილისი გვახსენდება და შესაძლოა არც ვიცით რომ ისინი დედაქალაქს გარეთ ცხოვრობდნენ. მაგალითისთვის კინტოები მე-19 საუკუნეში საკმაოდ მრავლად იყვნენ გორშიც. და თუნდაც მოსახლეობა ძალიან შეწუხებული იყო მათი თავზეხელაღებულობით. ივანე მაჩაბელის გაზეთი დროება 1885 წელს აღნიშნავს, რომ კინტოები არამხოლოდ გლეხკაცობას, არამედ უკვე აზნაურებსაც კი აწუხებენ. და ნახოთ ციტატა. ამას წინ ვიღაც აზნაურს ჩამოეტანა ჭირნახული გასაყიდად, როდესაც გაყიდა, გაყვა მყიდველს ფულის მისაღებად. შეუხვია თუ არა ბაზრისკენ, იქვე კუნჭულიდან გადმოხდა ერთი კინტო და მიწა მიაყარა შემდეგი სიტყვებით. იქნება შენი დამარხვის დროს არ ვიყვეო და ახლავე გეუბნები. მიწა ხარ და მიწადვე მიიქეცო. ციტატის დასასრული. ამ კონკრეტულ შემთხვევაში უცნობია მიზეზი ამ შეურაცხყოფისა, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ თავად კინტოები ძირითადად ვაჭრობით იყვნენ დაკავებულნი, შესაძლოა კონკურენციასთან ჰქონოდა საქმე. ცნობისთვის კინტოები მართლაც გამოირჩეოდნენ მოხერხებულობით და ცბიერებით, რის გამოც მათ მოგვიანებით ასეთი შეფასებითი სიტყვებით მოიხსენიებდნენ: ცუღლუტი, ლაზღანდარა ან მასხარა. ახლა მოდით მსოფლიოს სიახლეებს გადავხედოთ. პიკო დე ორიზაბა, იგივე ვარსკვლავის მთა, მექსიკაში ყველაზე მაღალი მთა და ჩრდილოეთ ამერიკის ყველაზე მაღალი ვულკანი გახლავთ, რომელიც ზღვის დონიდან 5636 მეტრზე მდებარეობს. მექსიკის ყურეში მცურავი გემებიდან კი 112 კილომეტრის დაშორებით ჩანს. მიუხედავად იმისა, რომ აქ ლაშქრობა საკმაოდ სარისკოა და მთასვლებიც ხშირად ემსხვერპლებიან ამ მთას, ექსტრემალებს ის მთელი მსოფლიოდან იზიდავს. კარლოს ბონილა და ჯევენ დოვეი კი ის ადამიანები აღმოჩნდნენ, ვინც მოახერხეს და -12 გრადუს ყინვაში ჩრდილოეთ ამერიკაში ყველაზე მაღალ ვულკანზე ავიდნენ. მოგზაურობას ისიც ართულებდა, რომ შალი სეზონის გამო მიწა თოვლის მაგივრად სრიალა ყინულის ფენით იყო დაფარული. დღის განმავლობაში კი სეზონური ქარიშხალი მძვინვარებდა. დოვეიმ, რომელიც მთასვლელობით ბოლო რამდენიმე წელია გადაცებულია, გადაწყვიტა თავისი მოგზაურობის ამსახველი ვიდეო ჩაეწერა და სხვებისთვის გაეზიარებინა. საკუთარი გამოცდილება პიკო დე პიორიზაბას შემდეგ მეგობრები ეკვადორის ვულკანის კოტოპაქსის დალაშქრას გეგმავენ, რომელიც ზღვის დონიდან 5800 მეტრზეა. საგანმანათლებლო ცენტრი მზიანეთი კახეთში, სადაც სწავლას და დასვენებას ერთმანეთს უთავსებენ, უკვე მე-7 წელია, რაც შალვა და პაატა ამონაშვილების ჰუმანური პედაგოგიკის აკადემია სტუმრებს მთელი მსოფლიოდან იზიდავს. რა მიდგომებს ეფუძნება პედაგოგიკის ეს ახალი მიმართულება? ერთი დღე სოფელ ბუშეთში სანდრო ცხარაძის სიუჟეტში ვნახოთ ახლა ერთად. გიყვარდეს ყველა, იშრომე სინდისით, იცხოვრე ყველასთვის სასიკეთოდ. თელავის რაიონის სოფელ ბუშეთში მდებარე პატარა ქალაქ მზიანეთში ყოველდღიური ცხოვრება ამ სამი ძირითადი წესის დაცვით მიედინება. სამივე პოსტულატი ჰუმანური პედაგოგიკის ავტორს, შალვა ამონაშვილს ეკუთვნის. უკვე 68 წელია, რაც პედაგოგიურ საქმიანობას ეწევა. მისი თაოსნობით ბუშეთში შექმნილი საგანმანათლებლო ცენტრი კი მშობლებს, ბავშვებს, მასწავლებლებსა და ფსიქოლოგებს მთელი მსოფლიოდან იზიდავს. ამბობს, რომ სწავლა არასდროს არის გვიან და 88 წლის ასაკში ჰოვერბორდით სიარულით თავად ისწავლა. ეხლანდელი სკოლა საქართველოში და სხვაგანაც სარგლოს მართვის ფსიქოლოგიით. როგორ დაიმორჩილოს ბავშვი, როგორ აიძულოს ბავშვი. მაგრამ უზადაც აქვს კაცო მშვენიერი მოძღვრება. ყავს ესეთი კლასიკოსი, ესეთი მსოფლიო მნიშვნელობისა და რატო არ მიხედოთ მას? აი მასშია ჩადებული თანხმობის ფსიქოლოგია. ბავშვს უნდა განვითარება, უნდა დიდობა და უნდა თავისუფლება. მიანიჭი ეს ყველაფერი და ის როგორც აბრეშუმ ისე თის შეგვეცა გამზარდე რა მამიკო დედიკო მასწავლებელო უკან დაგიწყებს დემოს. მზიანეთში მშობლები და ბავშვები ცხოვრებისეულ როლებს ცვლიან. ვიდრე დიდები სემინარებს ესწრებიან, აქაურ დილას ბავშვები ქალაქის მერიაში იწყებენ, სადაც ყოველდღიური სამუშაოს მოსაპოვებლად იკრიბებიან. სამუშაო აქ ბევრია. შეუძლიათ ძალების შემოქმედებითად, ხატვის, თიხისა თუ ხის სახელოსნოებში გამოსცადონ. თავიანთი დამზადებული ნივთები კი შემდეგ ადგილობრივ მაღაზიაში გაყიდონ. ბავშვებისათვის განკუთვნილ თითოეულ სამუშაოს სივრცეს აღზრდელი მეთვალყურეობს, რომელიც პატარებს შესაბამისი უნარების განვითარებაში ეხმანება.
ჩვენ ახლა ხის სახელოსნოში ვიმყოფებით. ბავშვებს ხეზე მუშაობას და ასეთი კუბების დამზადებას ვასწავლი, რითაც სხვადასხვა ფიგურას ვაწყობთ. შემდეგ კი ბავშვები თავიანთ დამზადებულ ნივთებს მაღაზიაში აბარებენ და ამაში ფულსაც იღებენ. მზიანეთში კაფეც ფუნქციონირებს, სადაც პატარა მზარეულები კერძებს თავად ამზადებენ. შემდეგ კი მიმტანებადაც თვითონ მუშაობენ და ყოველდღიურ ანაზღაურებას იღებენ. ადგილობრივი ვალუტის დარის მიღება მზიანეთში მხოლოდ მათ შეუძლიათ. ამიტომ საოჯახო ბიუჯეტსაც არა მშობლები, არამედ ბავშვები განკარგავენ. იმისათვის, რომ ქალაქში მოწყობილი სხვადასხვა სივრცით სარგებლობა შეძლონ, მშობლებს ფულის თხოვნა საკუთარი შვილებისთვის უწევთ. დიდები ძირითადად ჩამოდიან, რომ თვითონ ისწავლონ რაღაცა, თავის განვითარებას ეძებენ. აქვთ ხოლმე ბევრს პრობლემები ბავშვებთან ურთიერთობაში, აღზრდის პრობლემებია და აქ ერთად ვეძებთ ამ პრობლემების გადაჭრის გზას, აი ამას ცდილობენ. რაც შეეხება თვითონ აქაურ ცხოვრებაში, რომ ჩაერთვებიან დიდები, აღმოჩნდა, რომ ხედავენ თავის თავს გვერდიდან. ანუ ის, როგორც ისინი ექცეოდნენ აქამდე ბავშვებს, ახლა უკან იღებენ ამას. ეს ყველაფერი მოწყობილია არა უბრალოდ როგორც სათამაშო და ატრაქციონი ბავშვებისთვის გასართობი, არამედ ამას ვანიჭებთ დიდ აღმზრდელობით მნიშვნელობას. აი ამ ცხოვრებაში ბავშვები სწავლობენ სხვებზე ზრუნვას, ქველმოქმედებას, სურვილს, რომ ფული, რომელიც გამოიმუშავეს, დახარჯონ არა მარტო საკუთარი სიამოვნებისთვის, არამედ ოჯახის წევრებს ასიამოვნონ, ვიღაცას რაღაცა უყიდონ, საჩუქარი გაუკეთონ. განათლებაში, როცა ადამიანის ცნობიერება უნდა გაახსნათ, როცა ზნედა კულტურა უნდა ამოუზრდოთ, როცა სულიერებას უნდა შევახოთ, იქ სტანდარტები წარმოუდგენელია, არის რა დაასტანდარტო. სულის დასტანდარტება შეიძლება ან სიყვარულისა, არა, ან სიკეთე, როგორ დავასტანდარტოთ, ან შემეცნებითი პროცესები, ეს შეუძლებელია. შალვა და პაატა ამონაშვილების მიერ შექმნილი ჰუმანური პედაგოგიკის მიმართ ინტერესი საქართველოს ფარგლებს მიღმა დღითიდღე იზრდება. მათი სწავლების მეთოდების პრაქტიკაში გასაცნობად სოფელ ბუშეთს არაერთი უცხოელი სტუმრობს. მე ლატვიიდან ვარ. რიგაში ბატონი შალვასა და პაატას მასტერკლასს დავესწარი და ჩამოვედი. რათა ვნახო როგორ მუშაობს ეს სისტემა. მე თავად მშობელი ვარ და აღფრთოვანებული ვარ იმით, რასაც აქ ვხედავ. ასეთ ჰუმანურსა და ბავშვზე ორიენტირებულ სწავლებას სხვაგან ვერ შეხვდები. შემოდგომაზე ჰუმანური პედაგოგიკის სემინარები ქართული ჯგუფებისთვისაც გაიმართება. სოფელ ბუშეთის საგანმანათლებლო აღმზრდელობით ცენტრს შეგიძლიათ ოქტომბერში ესტუმროთ. და ხამოდით დღის ამბებს გავყვეთ მოვლენების შუაგულში ჩვენს არხზე გიორგი გიგაბიძე გვერდდება. ნიუ კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია დღის ამბები 12-ზე მე გიორგი კიკაბიძე ვარ. სასამართლომ ზვიად კუპრავა პატიმრობაში დატოვა მოსამართლე ელენე გოგუაძის გადაწყვეტილებით კუპრავას 9 თვის თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. კუპრავა სასამართლოს უპატივცემულობის ფაქტზეა დაკავებული, მოსამართლე პროცესზე თქვა, რომ მოსამართლის მიმართ ნათქვამის სიტყვები მიჩნეულ იქნა შეურაცხყოფად. გადაწყვეტილების გამოცხადებას ხმაური მოყვა კუპრავას ოჯახის წევრების და მხარდამჭერების თქმით, მოსამართლემ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. ივანიშვილო ხალხი რო არ ეძებო რუსუდანი ვარ ლეჟავა შე არაკაცო შე ვირთხა ყველას მოგეხოება შე ვირთხა დავიჭე ამამტყუნებელი განაჩენი არ უნდა დამდგარიყო იმიტომ რომ პირდაპირ სიტყვის თავისუფლებას ეხება ეს გადაწყვეტილება ჩვენ ამ გადაწყვეტილებით დაგვიბრუნდით საბჭოთა კავშირში ტოტალიტარულ რეჟიმში აუცილებლად გავასაჩივრებთ როგორც საქართველოში ასევე შესაბამისად მიმართა ევროპულ სასამართლოს სამართლემ მიიჩნია რომ ზვიად კუპრავას მიერ განხორციელებული ქმედება იყო დანაშაული და იგი დამნაშავედ ცნო წარდგენილ ბრალდებაში შესაბამისად სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა სრულად იზიარებს ბრალდების მხარე თავისი გადაწყვეტილებით ძალიან მძიმე პრეცედენტი დაუშვა ამ ქვეყანაში ეს რას ნიშნავს იცით ანუ მოსამართლის დროინდელი გადაწყვეტილება თქვენ რომ ხვალ თქვენს ოჯახში სამზარეულოში იჯდეთ და შემთხვევით აუგად მოიხსენიოთ რომ მოსამართლე შეიძლება 9 თვის ციხეში გაგამწესო ეს არის პირდაპირ დიქტატურა
სასახად ხედავთ ისეთ ფაქტორებს, როგორიცაა ნეგატიური საინფორმაციო ფონი, ვიღაცების უპასუხისმგებლო საქციელი, ჩვენი პასუხისმგებლობა ხდება მაინც. ლარის კურსი გამოწვეულია იმ განწყობებით, რაც შექმნილი ოპოზიციური ძალების მიერ. ამ განცხადებებს ლართან დაკავშირებით ეკონომიკის, ფინანსთა და სოფლის მეურნეობის მინისტრები აკეთებენ. მთავრობის წევრებს მიაჩნიათ, რომ ლარის კურსზე გავლენა სპეკულაციური განცხადებები ახდეს. მთავრობის წევრების თქმით, ოპოზიციის უპასუხისმგებლო ქმედებები იწვევს ქვეყანაში არასტაბილურობის გაცდას, რაც პირდაპირ იწვევს ლარის კურსის გაუფასურებას. ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს სახეზე პოზიტიური ეკონომიკური ზრდა, გაუმჯობესებული სავაჭრო ბალანსი, ინფლაცია ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, გეგმაზომია გეგმის ფარგლებში. მეორეს მხრივ გვაქვს პრობლემები, რაც შეიქმნა ლარის კურსთან დაკავშირებით. აქ ცალსახად ხედავთ, რომ აქ არის უფრო ესეთი ფაქტორები, როგორიც არის ნეგატიური საინფორმაციო ფონი, სპეკულაციური განცხადებები, ზოგი ამას ნებსით აკეთებს, ზოგი უნებლიეთ შეიძლება არის აყოლილი და გარკვეული პანიკური განწყობების დათესვის, ასე ვთქვათ, ცდილობები. ეს არის ძირითადად რაც მოქმედებს ახლა ლარის კურსზე, ეროვნული ბანკის წარმომადგენელიც საუბრობდა, რომ ზედმეტად არის გაუფასებულები. დღეს რას ნიშნავს ზედმეტად? ეს იმას ნიშნავს, რომ წესით არ უნდა იყოს ახლა ამ ნიშნულზე, იმიტომ რომ ეკონომიკა არ იძლევა ამის საფუძველს. გადაცემის მექანიზმი პოლიტიკიდან ეკონომიკაზე სამწუხაროდ არის ძალიან სწრაფი, ძალიან დრამატული რიგ შემთხვევაში. ჩვენ შემთხვევაში ეს დრამა გათამაშდა. ზუსტად ეს დრამა გათამაშდა და მაგის შედეგებს ვიმკერთ. ამიტომ ყველა ის საუბრები, რა შუაშია 20 ივნის, რა შუაშია შუაში კი არ არის, ეს არის თავარი წყარო და ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი ესე ვთქვათ, უპასუხისმგებლო მოვლენა რასაკვირველია გადაეცემა. ეს არ ნიშნავს, რომ თავი ვინმეს აბრალებს, კაცო, რასაკვირველია ბოლოს ის რა შეასაქმე ვიღაცების უპასუხისმგებლო საქციელები, ჩვენი პასუხისმგებლობა ხდება მაინც. ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ ქვეყანას ლეგიტიმაცია დაკარგული ხელისუფლება ყავს, რომელიც კრიზისულ ვითარებაში პროცესებს ვერ მართავს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, ის რაც დღეს სავალუტო ბაზარზე ხდება, მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. ბოლომდე არ ჩამოიშალა ლარი, არაფერი უყონია ავსტრალობას, არც ეროვნულ ბანკს. ეხლა არის ასე ვთქვათ ბოლო ნიშნული რომლის შემდეგაც შეუცვლელი პროცესები გაგრძელდება, ამიტომ სწორია რომ ინტერვენციები დაიწყეს, ეს წუწუნი რომ ინტერვენციები რეზერვებს ამცირებს და ასე შემდეგ არის არასწორი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, რომ ბანკმა უნდა გაამკაცოს პროცესაკეთო პოლიტიკა. ჭიდრის სამებაში დაფუჭებს, დღეში ვერ გამოასწორებ, მთლიანად არის შესაძლებელი ეკონომიკური პოლიტიკა. 5 წელია უყურებთ ლარის ჩვენი ეკონომიკის და საბოლოო ჯამში ჩვენ საკუთარ საცოდაობას ანთავრობის ხელში და არც ერთმა გეგმამ, რომელიც მთავრობამ 2015 წლიდან დაანონსა, სხვადასხვა ტიპის 4-პუნქტიანი გეგმები, ლარიზაცია და ასე შემდეგ, შედეგი ვერ გამოიღო, იმიტომ რომ საფუძველშივე მცდარი იყო. შეუძლებელია ასეთ პირობებში, ანთავრობის პირობებში ლარს არსებითად რაიმე ეშველა. ოპოზიცია რომ არის ანტირუსულად განწყობილი, ეს დიდი ხანია იცის პუტინმაც და კრემლმაც და ამის გამო ტურისტების ნაკადი არ შეუწყვეტია. აი ხელისუფლება რომ მოიქცა უთაობოდ და სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში ასეთი კრიზისი გააჩინა, ამან შექმნა ტურისტების პრობლემა, თუ ტურისტებია მთავარი მიზეზი ლართან დაკავშირებით. დღეს მდგომარეობით 1 დოლარის ღირებულება 2 ლარი და 97 თეთრია, რაც შეეხება ევროს, მის შესაძენად 3 ლარი და 31 თეთრი დაგჭირდებათ. ლარი ყოველდღიურად უფასურდება და ანტირეკორდს ამყარებს კომერციულ ბანკებში 1 დოლარის შესაძენად 3 ლარი აღარ გეყოფათ. ეროვნულ ბანკში აცხადებენ, რომ გაცვლითმა კურსმა ისეთ ნიშნულს მიაღწია, რომელმაც შესაძლებელია რისკი შეუქმნას ფასების სტაბილურობას. სწორედ ამიტომ ეროვნული ბანკი ლარის გადარჩენისთვის სავალუტო აუქციონზე 40 მილიონ დოლარს გაყიდის. თბილისის მერი ამბობს, რომ ლარის გაუფასურების ფონზე პროდუქტებზე ფასები არ გაზრდილა. კახა კალაძის თქმით, თუ ასეთი ტენდენცია შენარჩუნება, ფასების მატება გარდაუვალი იქნება, ის ეროვნული ბანკის მხრიდან სწორ ნაბიჯებს ელოდება. ასევე შეიძლება გაიზარდოს, როდესაც გაუფასურება ხდება იმპორტირებულ საქონელზე, ხო, როდესაც შემოგვაქვს სხვა ქვეყნებიდან. იმიტომ რომ როდესაც ლარი უფასურდება, უნდა იყიდო დოლარი, როდესაც უცხოეთში მინდა რაღაცის ყიდვა. შესაბამისად, ეს გაუფასურება მე
არ ვარ დარწმუნებული იმაში რომ უკვე აისახა ფასებზე. მე მგონია რომ არ გაზრდილა. თუმცა თუ ეს ტენდენცია შენარჩუნდება და კიდევ გაუფასურდება, რა თქმა უნდა ეს მოქმედებს ფასებზე, მაგრამ მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკის სწორი ნაბიჯები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ტენდენცია გაუფასურების შეჩერდეს და გადაიდგას ისეთი ნაბიჯები, რომ ლარმა დაიწყოს კლება და სტაბილიზება. იმედი მაქვს, რომ იქ ისეთი კომპეტენტური ადამიანები არიან, რომლებიც მე ვთქვი და ახლა გუნებად გავიმეორებ, რომ სწორი დრო, ნიშნავს დროს, რომელიც აკეთებს ინფლაციის პრევენციას და არა მასზე დე-ფაქტო რეაგირებას და დამწუნებულება, რომ დღევანდელი ჩარევა ამ პრევენციას მოახდენს და ფასების დაარწავა, იმიტომ რომ დაიწყება რეალური კურსის კურსი. სპეციალისტები ამბობენ, რომ თუ ლარი არ დასტაბილურდება ელექტროენერგიაზე ტარიფის ზრდა გარდაუვალი იქნება. ექსპერტები უფრო სერიოზულ პრობლემად კი გაზის ტარიფის მოსალოდნელ ზრდასაც ასახელებენ. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია დღეს ბუნებრივი გაზის სექტორში ტარიფების გადახედვას იწყებს. ემეკის ხვდობა ამ წუთებში იწყება. კომპანიებისთვის ლარის გაუფასურება მყარი არგუმენტია იმისთვის, რომ ტარიფების გადახედვა მოითხოვონ. ეს არის ასე ვთქვათ მორგი გადახედვა ტარიფების, თქვენ იცით რომ ჩვენ ყოველწლიურად ვუთვლით ტარიფებს. ეს არის მორგი გეგმიური გადახედვა და რა თქმა უნდა არ უკავშირდება რამდენი ვალუტის კურსს. ეს უბრალოდ დაიწყება ამ საკითხებზე ადმინისტრაციული საქმის წარმოება, ხოლო ტარიფების გაშვება არის მომდევნო ასე ვთქვათ ეტაპი. რუსთავიორის დამფუძნებლების პასუხი ქიბარ ხალვაშ დვალი აქიმიძე დღეს ბრიფინგს გამართავენ და რუსთავიორის ახალი მფლობელის შეთავაზებას უპასუხებენ. ბრიფინგი ზუსტად 2 საათზეა დაგეგმილი. შეგახსენებთ, რომ 2017 წელს ქიბარ ხალვაში დავით დვალსა და ჯაჯი აქიმიძეს რუსთავიორის 50%-იან წილს თავაზობდა. რამდენიმე დღის წინ კი ხალვაშმა დამფუძნებლებს მხოლოდ 40% შესთავაზა. დათო, მოსულაც და ის დარჩენი მგონდა რაღაც არაფერს არ ვიტყვი ამ კონკრეტიკას. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა იწკრივალთან ერთად დაბრუნდება. მადლობა გიორგი, ჩვენ პირველ საათზე შემოგიერთდებით კვლავ. ერთიანი ეროვნული გამოცდების შეფასების გამოქვეყნება უნარების გამოცდის შედეგებით დაიწყო. დღეს კი ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოქვეყნდა ქულები. გავრცელებული ინფორმაციით წელს უნარებში უმაღლესი შეფასება 80 ქულა ვერავინ ვერ აიღო. 79 ქულა მხოლოდ 2 სტუდენტმა, აბიტურიენტმა მოიპოვა. მესამე და მეოთხე ვარიანტებში პირველ ვარიანტში უმაღლესი შეფასება 77 ქულა გახლდათ, მხოლოდ მეორე ვარიანტში კი 78. როგორ აფასებს გამოცდების და შეფასების ეროვნული ცენტრი ასეთ შედეგებს და რით აიხსნება ეს მაჩვენებლები, თემაზე სადისკუსიოდ პირდაპირ ეთერში ვიწვევ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელს მაია გაბუნიას, რომელიც სწორედ ახლა გვერდება. მოგესალმებით, ქალბატონო მაია. შეგიძლიათ თუ არა დავუგასწროთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ უნარების გამოცდებში, ზოგადი უნარების გამოცდაში ვერ მიიღო ვერც ერთმა აპლიკანტმა უმაღლესი 80 ქულა. დიახ, გიდასტურებთ 80 ქულა არ მიუღია არც ერთ აპლიკანტს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუნდაც ვთქვათ 79 ქულა, რომელიც აფიქსირდა და ორმა აპლიკანტმა მიიღო, ეს ფაქტიურად 80 ქულა, ანუ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ზოგადად ისევე როგორც წინა წლებში, წელსაც დაახლოებით 13%-მდეა აპლიკანტი, ვინც ვერ გადაალახა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, ანუ 87% მონაწილეთა 87%. შაშაიც მსგავსი მაჩვენებელი გადააყო მინიმალური კომპეტენციის ზღვარი. დიახ. მაჩვენებელი იყო გიდასტურებთ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ხა ვიაზრებთ ძალიან კარგად, რომ საატესტატო გამოცდების გაუქმებამ რასაკვირველია აპლიკანტთა ნაკადი გაზარდა წელს. რამდენი აპლიკანტია? დიახ, თავისთავად წელს აპლიკანტთა რაოდენობა შედარებით მეტი იყო გასულ წელთან შედარებით და სწორედ ამ მიზეზით აიხსნა ეგ პრობლემა, თუმცა პრობლემა ცოტა სხვანაირი ნათქვამია. უბრალოდ მონაწილეთა რაოდენობა გაზარდა სწორედ იმან, რომ საატესტატო გამოსები წელს არ ჩატარდა და ამდენად უფრო მეტ აპლიკანტს მიეცა საშუალება გაევლო რეგისტრაცია და მიიღო ერთიან ეროვნულ გამოცდებს. იცით რა, მე გეტყვით გულახდილად. ჩვენ ვიცით, რომ აბიტურიენტებს ყველაზე მეტად ეშინიათ სწორედ ზოგადი უნარების გამოცდის.
წელს ხათაშორის ჩემს გარშემო აბიტურიენტებმა არაერთმა თქვა, რომ წელს მოეჩვენათ, რომ განსაკუთრებულად რთული იყო. ნუ თქვა შარშან პირიქით გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ არ ყოფილა ესეთი რთული. ანუ მაინც ყველა უცდის ამ გამოცდის შედეგს, ყველაზე მეტად უფრთხის ამ გამოცდას. მაყურებელმა მინდა გაიაზროს ახლა კიდევ ის, რომ რა თქმა უნდა ზოგადი უნარების გამოცდას აფასებს პროგრამა და არა შემფასებელი ადამიანები, ამიტომ მისი შედეგები გაცილებით ადრე იდება და მართლა წინ დაასწრო ყველას და გუშინ გამოქვეყნდა ეს შედეგები. მაგრამ როგორც ჟურნალისტი მე ყოველ წელს ვუცდი, ვინ მიიღებს ყველაზე მაღალ ქულებს. განსაკუთრებით ზოგად უნარებში, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთ მოსწავლეებს ჩვენ წარმოვაჩენთ ხოლმე და სპეციალურ რეპორტაჟებს ვიღებთ მათზე. იმის გათვალისწინებით, რომ წელს ამხელა ნაკადი მოვიდა, იმიტომ რომ საატესტატო გამოცებმა არ ჩაჭრეს, ხო, ბავშვები სკოლაში. და მაინც ვერავინ ვერ აიღო ეს მაქსიმალური 80 ქულა. რაღაცა სისტემურ ხარვესთან ხო არ გვაქვს საქმე, ან იქნებ ტესტი, რომლის პილოტირებას ახდენთ ხოლმე თქვენ სხვადასხვა ჯგუფებში, ხო, სანამ დაამტკიცებთ. იქნებ ტესტში იყო რაღაც ხარვეზი. რას უკავშირებთ იმას, რომ არავინ არ აიღო 80 ქულა? თუ სკოლაზე მოდის მაინც პასუხისმგებლობა თქვენი აზრით? იცით რა არა მე ნამდვილად ვერ უკავშირებ იმას, რა ვერც დაუკავშირებ, რომ ეს ტესტის პრობლემა ან რამე სისტემური პრობლემა იყო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. იყო წლები ამ გასული წლების განმავლობაში, როდესაც ვთქვათ მაქსიმალური ქულა არ მიუღია არც ერთ აპლიკანტს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. 79 ქულა ეს თითქმის 100%-ია შესრულებული აი ამ დავალებისა, ამიტომ ვერანაირად ვერ დაგეთანხმებით, რომ ეს ვთქვათ ან ტესტის პრობლემა იყო, ან რამე სისტემური პრობლემა იყო. ზოგადად თქვენ ვიცით, რომ თქვათ აპლიკანტებისთვის გეთანხმებით იმაში, რომ ამ წლების განმავლობაში თითქოს აპლიკანტებს ყველაზე უფრო მეტად ეშინიათ ხოლმე ზოგადი უნარების, მაგრამ თუ გადავხედავთ სტატისტიკას, სხვა საგნებში უფრო მეტი აპლიკანტი იჭრება პროცენტულად ვიდრე ზოგად უნარებში. ასე რომ ალბათ ძალიან კარგი იქნება ჩვენ ახლა თუ გამოვიყენებთ ამ საშუალებას და მე პირდაპირ ეთერში ვარ, აპლიკანტებს ასევე უთხრათ ის, რომ ძალიან მალე ხვალაც დავდებთ ჩვენ ინფორმაციას ერთ-ერთ საგანში, იმ კვირის ბოლომდე განთავსდება ყველა ინფორმაცია, ანუ ყველა აპლიკანტს იცოდინება შედეგი თითოეულ საგანში და შესაბამისად ჩვენ მხოლოდ ამის შემდგომ გამოვაცხადებთ სააპელაციო პერიოდს და სწორედ სააპელაციო პერიოდის დასრულების შემდგომ, როდესაც შედეგები გამოქვეყნდება კიდევ ერთი დღის განმავლობაში, მათ შეეძლებათ პროგრამების არჩევანი ცვალონ და გააკეთონ სწორი არჩევანი პროგრამებისა. გამოვიყენებთ თქვენს ეთერს და მოუწოდებ აპლიკანტებს დროულად გადაამოწმონ მათ მიერ გაკეთებული არჩევანი და ამისთვის მათ საკმაოდ დიდი დრო აქვს და გამოიყენონ ეს დრო. რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს? იმიტომ რომ ჩვენ გქონია სამწუხაროდ ისეთი შემთხვევები, როდესაც აპლიკანტს საკმაოდ მაღალი ქულა მიუღია, მაგრამ მისი ჩარიცხვა ვერსად ვერ განხორციელებულა იმის გამო, რომ მას არ ჰქონდა პროგრამების ჩამონათვალი გაკეთებული. ამიტომ ამისათვის როდის გამოცხადდება რეაქცია ამას ყურადღება. როდის გამოცხადდება აპლიკაციის თარიღი? თქვენ გულისხმობთ ალბათ აპელაციის თარიღი. ბოდიში, სააპელაციო პერიოდი. სავარაუდოდ, დიახ, როდესაც ყველა აპლიკანტს ეწოდინება შედეგი ყველა საგანში, იმავე დღეს ჩვენ გამოვაცხადებთ სააპელაციო პერიოდს. და რა ვადებია აპელაციისთვის? ეს სავარაუდოდ ალბათ იმ კვირის ბოლოს. აპელაციისთვის გათვალისწინებულია 5 სამუშაო დღე. ეხლა განსაკუთრებით დიდი ინტერესია თქვენ გითხრათ რა ვადებში შეუძლიათ შეცვალონ ან დაამატონ ან პრიორიტეტების შეცვალონ უნივერსიტეტებს შორის აპლიკანტებმა, ანუ რომელ თარიღამდეა შესაძლებელი შეიტანონ ცვლილებები უნივერსიტეტების არჩევანში? არჩევანი მათ დღესაც შეუძლიათ ამ პერიოდში ბოლოვადასგულისხმობ. ასევე გაგრძელდება ეს პერიოდი, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნებთ აპელაციის შედეგებს. ანუ აპელაციის შედეგების გამოქვეყნებიდან ერთი დღის განმავლობაში კიდევ შეეძლებათ. ანუ მაშინ, როდესაც ყველა აპლიკანტს უკვე საბოლოო შედეგი ეწოდინება მისი შედეგებისა საგნების მიხედვით, მათ კიდევ აქვთ ამის შესაძლებლობა, რომ ცვალონ, დაამატონ და გააკეთონ მათთვის სასურველი არჩევანი.
და როდის შეძლებთ თქვენი ცენტრისგან გავიგოთ სტატისტიკა, რომელიც თქვათ უფრო კარგად მოგცემს იმის საშუალებას, რომ შევადაროთ გასული წლის შედეგებს წლევანდელი. აი როგორც კი დასრულდება სააპელაციო პერიოდი, შედეგების განთავსებისთანავე ჩვენ განვათავსებთ სტატისტიკურ მონაცემებს თითოეული საგნების მიხედვით. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ მაქსიმალური 80 ქულა არავის აუღია. რა შეიძლება ჩავთვალოთ? აი, რა მაჩვენებელი ითვლება წელს თქვენი დაკვირვებით, თქვენი ანალიზით მაღალ ქულებად და რამდენმა პროცენტმა შეძლო აპლიკანტებისა მოეპოვებინა ეს მაღალი ქულა? იცით რა, თქვენ საუბრობთ კონკრეტულად ზოგადი უნარების გამოცდაზე? დიახ, ზოგადი უნარებზე, დიახ. სხვა გამოცდის შედეგი ჩვენ ჯერ ანალიზი არ აქვს. მე როგორც მოგახსენეთ, საკმაოდ იგივე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია 79 ქულა. ეხლა როგორც წესი, რა თქმა უნდა, დიდი პროცენტი ამას ვერ მიიღებს ისედაც. მე რომ მკითხოთ, მაღალი პროცენტი ბევრს რომ მიიღოს, სწორედ ეს იქნებოდა ტესტის სისუსტე. ასე რომ ამ შედეგებიდან გამომდინარე, ის გავიმეორებ კიდევ ერთხელ. ეს ხდებოდა თითქმის ყველა წელიწადს. არაფერი განსაკუთრებული წელს ამ მხრივ არ მომხდარა. და მაინც ვთქვათ, არ ვიცი, აი 60-დან 80 ქულამდე. თუ შეგვიძლია ავიღოთ ასე ბარიერი, ხო? აი რამდენმა აპლიკანტმა მიიღო აი ამ ბარიერებში ქულა? რამდენმა პროცენტმა? იცით რა, ეს მონაცემი მართალი გითხრათ მე ხა ზუსტად არ ვიცი, თუმცა ეს ინფორმაცია სტატისტიკური ანალიზი, რომელიც განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე ზოგადი უნარებისა, იქ დაწვრილებით არის ეს ინფორმაცია განთავსებული. ჩვენი მაყურებელი ახლა ხედავს ამ ანალიზს პირველადი შეფასების უნარების გამოცდას გულისხმობ, ხო, აქ ჩანს გარკვეული მონაცემები, რასაკვირველია და ასევე მინდა განსაზღვროთ თქვენს Facebook გვერდზე გიწერიათ, რომ ამ ეტაპზე გამოვლენილია ნედლი ქულები. რომ აგვიხსნათ, რას ნიშნავს ნედლი ქულები და როდის დაიწყება მისი გათანაბრების პროცესი. რაც შეეხება ზოგადი უნარების გამოცდას, უკვე გათანაბრებულია, თქვენ ნახავდით იქ, რომ პირველსა და მესამე ვარიანტში გამსვლელი ქულა გახლავთ 22 და მეორე და მეოთხე ვარიანტში გახლავთ 24 ქულა. ანუ ის რაც დადგენილია, თქვენ იცით, რომ განსაზღვრულია მინიმალური კომპეტენციის ზღვარი თითოეული საგნისთვის, მათ შორის ზოგადი უნარებისთვის გახლავთ 30% და მეტი, ეს 30% და მეტი გახლავთ 24 ქულა და მეტი და როგორც ხედავთ, იმისა და გამო, რომ შედარებით უფრო რთული იყო პირველი და მესამე ვარიანტი, გათანაბრების შედეგად გამსვლელი ქულა, ანუ რასაც ჩვენ ვეძახით მინიმალური კომპეტენციის ზღვარს, სწორედ ამ ვარიანტებში გახლავთ 22 ქულა. საგანმანათლებლო სისტემაში ცვლილებების შემდეგ, რაც აკვირველია, თქვენი ანალიზი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მედიისთვის. მე ვიმედოვნებ, რომ ვიდრე ჩემი გადაცემა სეზონს დახურავს 9 აგვისტომდე, ეგრევე დაიდოს ყველა შედეგი, ყველა გამოცდისა და მე აუცილებლად ისევ გიწევთ ჩემს გადაცემაში სადისკუსიო ცოტა უფრო ფართო აუდიტორიასთან ერთად. მადლობა, მაია გაბუნია, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ეთიანი გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი იყო ახლა პირდაპირ ეთერში. გავაგრძელოთ გადაცემა საფრანგეთის დასავლეთ ნაწილში ლორენის რეგიონთან ახლოს სხვადასხვა ფერის საჰაერო ბურთებით გაფერად და საჰაერო ბურთების ფესტივალი ამ რეგიონში წლებია იმართება და ასობით ბურთსაში აქ არსებული შეერთებული შტატების ყოფილი საჰაერო ბაზიდან უშვებენ. წლევანდელი ფესტივალის ორგანიზატორების მიზანი იყო მსოფლიო რეკორდი დაემყარებინათ და 1 საათის განმავლობაში ჰაერში ყველაზე დიდი რაოდენობის ბურთი გაეშვათ, მათი მცდელობა წარუმატებელი აღმოჩნდა, თუმცა საკუთარი რეკორდის გაუმჯობესება 433 ფერადი ბურთის აფრენით შეძლეს. საჰაერო ბურთების ფესტივალის რეკორდსმენი ამჟამად ახალი მექსიკა გახლავთ, სადაც შარშან გამართული საერთაშორისო ღონისძიებების მონაწილეები ცაში 567 სტანდარტული და 96 დიდი ზომის საჰაერო ბურთით აფრინდნენ. ამერიკელი მუსიკოსი სერ ელტონ ჯონი, რომელიც ალკოჰოლზე დამოკიდებულებას წლების განმავლობაში ებრძოდა, სიფხიზლის 29 წელს სოციალურ მედიაში ემოციური წერილით გამოეხმაურა.
ზუსტად 29 წლის წინ ამ დღეს სრულიად განადგურებული ადამიანი ვიყავი. დიდი ძალისხმევით საკუთარ თავში ვიპოვე ძალა და ვაღიარე რომ დახმარება მჭირდებოდა. უსაზღვროდ მადლიერი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც უანგაროდ იდგა ჩემს გვერდით და გამოჯამრთელებაში დამეხმარა, წერს მუსიკოსი. მესიჯთან ერთად მუსიკოსმა ფოტოც გააზიარა ალკოჰოლზე დამოკიდებულთა სიფხიზლის სამკერდე ნიშნით, რომელზეც გულმაულად რიცხვი 29 არის გამოსახული. სამკერდე ნიშანი ელტონ ჯონს ალკოჰოლიზმთან ბრძოლის ორგანიზაცია Selfless People-მა გადასცა, მას ის ადამიანი იღებს, ვინც ორგანიზაციის მიერ შემუშავებულ 12 ნაბიჯიან გამოჯამრთელების კურსს წარმატებით ჩაიგდეს. ლონდონში მცხოვრები ფლორისტი ჰარიეტ პერი თავის ინსტალაციებში ყვავილებს, ხელოვნებასა და მოდას აერთიანებს. ნამუშევრების სერიის სახელწოდება ინტერპრეტაციები ყვავილებით, მის მიერ მცენარეებით შექმნილი კომპოზიციებს შორისაა ედვარდ მუნკის ფერწერული ტილო კივილი, პაბლო პიკასოს ქალი ქუდით ოლგა და გუსტავ კლიმტის მიერ 1913 წელს დახატული ევგენია პრიმავეზეს პორტრეტი. ნამუშევრების ეს სერია მხოლოდ ფერწერული ტილოებით არ შემოიფარგლება. ფლორისტი მოდური გამოცემების ყდების ინტერპრეტაციებსაც აკეთებს. ინსტალაციებს შორის შეხვდებით ვოგის კოლექციის ჩვენებებს პოდიუმიდან და კადრებს თუ ნატურმორტებს ფილმებიდან. პერი დიდ ბრიტანეთში ქალაქ გარეთ გაიზარდა, ყვავილებისადმი სიყვარული ბავშვობიდან მოყოლა და თავის პროფესიაში საკმაოდ წარმატებული გახლავთ. არტისტი დეკორაციებსა და კომპოზიციებს პარიზული ვოგის ფოტოსესიისთვის იღებს. აფორმებს სალვადორ დალის თემატიკაზე მოწყობილ საქორწინო ცერემონიებს, თანამშრომლობს ლონდონის სამეფო აკადემიასთან და კურირებას უწევს გამოფენებს. 2018 წელს შარშან მის მიერ შეკრული ყვავილების თაიგული დიდი ბრიტანეთის დედოფალ სამეფო კოლეჯის 500 წლის იუბილეზეც ეჭირა. რეკლამის შემდეგ ჩვენ წარმოგიდგენთ ადამიანებს, ვინც შექმნეს ქართული ფილმი, რომელიც ეროვნული კინოცენტრის სპეციალური კომისიის გადაწყვეტილებით ოსკარზე უნდა გაიგზავნოს საქართველოდან. დარჩით ჩვენ სახზე რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში გიბრუნდებით. საქართველოს კანდიდატი ფილმი ოსკარზე დიტო ცინცაძის შინდისი გახდა. კენჭჭყრა ფარული იყო და შინდისმა ხმათა უმრავლესობით 12-დან 10 ხმა მიიღო. გადაწყვეტილება ეროვნული ბიბლიოთეკის კინოსტუდიაში კინოცენტრის დირექტორმა გაგა ჩხეიძემ გამოაცხადა. სპეციალური კომისიის შემადგენლობაში ცნობილი რეჟისორები, პროდიუსერები, დამდგმელი მხატვრები, მსახიობები და კინოკრიტიკოსები იყვნენ. ოსკარზე საქართველოს კანდიდატი ფილმის სტატუსის მოსაპოვებლად წელს 5 ქართული ფილმი იყო წარმოდგენილი. ნინო ჟვანიას აღლომი, მარი გულბიანის დოკუმენტური ფილმი სანამ მამა დაბრუნდება, დიმიტრი ცინცაძის ჩაისუნთქე ამოისუნთქე, გიგიშა აბაშიძის მეზობლები და ასევე ცინცაძის შინდისი. გამარჯვებული ფილმი ამერიკის კინოაკადემიის საერთაშორისო სრულმეტრაჟიანი ფილმის ნომინაციაში მოსახვედრად იბრძოლებს. ხარისხია ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ დიტო ცინცაძის ფილმმა შინდისი, რომელიც შეირჩა ოსკარზე გასაგზავნად, მიაღწიოს წარმატებას. მე მგონი დიტო ცინცაძე მთელი თავის შემოქმედებით იმსახურებს იმას, რომ წარდგენილი იყოს ამ ძალიან საპატიო პრიზზე ამერიკული კინოაკადემიის. წელს მისი ფილმი შეირჩა სწორედ 5 ფილმიდან, აქედან იყო 4 მხატვრული და 1 დოკუმენტური სურათი. ოსკარზე როდესაც აგზავნი, ალბათ გარკვეული სტრატეგიაც უნდა განსაზღვრო, რომელი ფილმი. რა თქმა უნდა, იყო აქ საინტერესო ფილმები, მაგრამ ერთი გამოვკვეთეთ ჟურიმ პრაქტიკულად ერთხმად, 1-2 ხმა იყო მხოლოდ განსხვავებული. ამის შემდეგ უკვე არის ოქტომბერი-ნოემბრის თვე, ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ძალიან აქტიური კამპანია იგივე ლოს-ანჯელესში და ნიუ-იორკში აკადემიის წევრებისთვის. და ფილმის თემატიკიდან გამომდინარე, ალბათ უკვე ყველამ იცის, რას ეხება ეს ფილმი. ჩემი აზრით, მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხრიდან ძალიან დიდი მხარდაჭერა. დიდი კონკურსი იყო, ღირსეული ფილმები იყო წარმოდგენილი და იყო დიდი ალბათობა და შანსი იმისა, როგორც რომ ყოფილიყავით ჩვენ კანდიდატი ფილმი, ნებისმიერ მათგანს ჰქონდა შანსი, მაგრამ მიიღო კომისიამ გადაწყვეტილება 12 ხმიდან 10 ჩვენ მივიღეთ. და საქართველოს არადგენ შინდისი, მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს, ვინც ხარი დაგვიჭირა, ვინც ხარი არ დაგვიჭირა, იმასაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და განსაკუთრებული მადლობა ჯგუფის წევრებს. მიულოცო ეს დიდი წარმატება
ძალიან კარგად გვაქვს გათვითცნობიერებული ჩვენი სამომავლო გეგმები, მიზნები თუ რა უნდა გავაკეთოთ და ამისთვის მზადა ვართ. რა შანსები აქვს თიტო ცინცაძის შინდის, როგორია ფილმის გზავნილი, რამდენად რთული იყო რეალური და სულ უახლესი წარსულის ისტორიის გადაღება თავგანწირვასა და გმირობაზე. თემას უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად განმაგრძნობთ გაგა ჩხეიძე, ეროვნული კინოცენტრის დირექტორი, ჟიურის წევრი, ფილმ შინდისის დამდგმელი ოპერატორი მინდია ესაძე და ფილმის მთავარი როლის შემსრულებელი მსახიობი გოგა პიპინაშვილი უკვე შემოგვიერთდნენ. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჯგუფის წევრებს მოგილოცავთ, რომ თქვენი ფილმი გახდა ჩვენი ქვეყნის კანდიდატი ოსკარზე გასაგზავნი ფილმი, მაგრამ ამ შერჩევის პროცესზე მინდა გკითხოთ ბატონო გაგა, თქვენ როგორც ჟიურის წევრს. ვინ ადგენს ჟიურის შემადგენლობას და როგორი მოთხოვნებია ესე დროს, ან არ ვიცი, სურვილები ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის მხრიდან? იცით რა, პირველი კომისია შედგა კარგი ხნის წინ, 14 წლის წინ დაახლოებით, როცა მივიღეთ წერილი ამერიკის კინოაკადემიიდან, შეგვერჩია ისეთი ორგანო, ისეთი სტრუქტურა, რომელიც შეადგენდა ოსკარზე გასაგზავნი ფილმის კანდიდატურას. ჩვენ მაშინ თქვით, რომ აი სწორედ კინოცენტრი, ეროვნული კინოცენტრი სულ 5 წლის დაარსებული იყო, არის ის სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელსაც შეუძლია ეს ფუნქცია აიღოს თავის თავზე და მაშინ შევადგენთ პირველი კომისია. მას შემდეგ ტრადიციულად ასეა, ეროვნული კინოცენტრი ადგენს კომისიას, ამ კომისიაში შეიძლება 7 წევრი იყოს, 9, ამ შემთხვევაში იყო 12 ადამიანი, სხვადასხვა პროფესიის ხალხი კინოს სფეროდან, ხო, აქ იყო როგორც რეჟისორები, იყვნენ პროდიუსერები, კინომცოდნები, მსახიობი, კოსტუმების დიზაინერი და ასე შემდეგ. და მინდა რომ აი მათი ერთობლივი გადაწყვეტილება იყოს, რა თქმა უნდა, უმრავლესობა წყვეტს, თითო ადამიანი ერთ თავის ფავორიტს, ასე ვთქვათ, წერს კაღალზე და აგდებენ ფუტში. ძალიან მარტივია პროცედურა. ჩვენ ახლა საუბრობთ ფილმზე, რომელზეც რა თქმა უნდა მაყურებელმა იცის, ვინც ჩვენ გვიყურებს ერთგულად, ჩვენ ბატონი დიმიტრი ცინცაძე სტუდიაში ყავდა მოწვეული და მაშინაც ისაუბრა ამ ფილმზე, მაგრამ ვინც არ იცის, მინდა შევახსენო, რომ საუბარია შინდისთან, სოფელ შინდისთან, რომელიც საქართველოს ეკუთვნის ბრძოლაზე 11 აგვისტოს 2008 წლის 11 აგვისტოს შემთხვევაზე, როდესაც რუსებს ერთგვარი დერეფანი უნდა მიეცათ ქართველებისთვის და არავინ უწყოდა, ვერავინ წარმოიდგენდა, რომ იქნებოდა ხაფანგი, რომელსაც შეეწირა 17 ქართველის სიცოცხლე, 5 დაჭრილი კი იპოვნა ერთ-ერთმა რეალურმა პიროვნებამ ახმედ ხუციშვილმა, რომელმაც ისინი გადაარჩინა და ყველაზე მთავარი რაც არის, თავის სარდაფში კურნალობდა, შეიფარა და როდესაც საპატრიარქოს წარმომადგენლები წავიდნენ, ესე იგი, ჩვენი გარდაცვლილი გმირების გადმოსასვენებლად, აი ამ ცხედრებს გამოაპარა ეს დაჭრილები. ამ გმირობის შესახებაა ფილმი, რომელიც ოსკარზე უნდა წავიდეს. ბატონო გოგა, როგორ ფიქრობთ თქვენ, სანამ როგორც მსახიობს გკითხავთ, მინდა თქვენი აზრი მოვისმინო თემაზე, როგორ ფიქრობთ, აი ჟიურის წევრი, ხა თქვენ მეორე ფილმითაც იღებთ, მეორე ფილმშიც თამაშობთ ნინო ჟვანიას აღლუმში, ეს ფილმიც იღებდა მონაწილეობას აი ამ შერჩევის პროცესში. რა უნდა ეთქვა ქართული ეროვნული კინოცენტრის ჟიურის? ეს იყო რაღაც პოლიტიზირებულ გარემოში კიდევ ერთხელ იმის გაჟღერების სურვილი, რომ რუსეთი ოკუპანტია. რა თქმა უნდა, ესეთი ალფერი ალბათ დაძლევს ფილმს და მთლიანობაშიც ამის აღნიშვნა ხდება, მაგრამ ჩემი აზრით ეს ყველაფერი არის მაინც იმ ჩუმ გმირებზე, რომლებიც ასე ძალიან მკვეთრად არ არიან ჩვენს თვალწინ წარმოჩენილი. და არიან ცხოვრობენ თავისთვის, მე გულისხმობ ჩემს გმირს, რომელსაც ამ შემთხვევაში ფილმში მე ვთამაშობდი. სწორედ ახმედ ხუციშვილის როლში, ხო? მომიწია ასე, მაგრამ ნუ ეს პროტოტიპია პირობითად, ეს არ არის არც ფოტოგრაფიული მსგავსება, არც პირადად გაიცანით.
სამწუხაროდ არ გამიცნია, მაგრამ სატელეფონო საუბარი მქონდა მასთან, ძალიან ბევრი რამ ვიცი მის შესახებ, ამ ადამიანის შესახებ და სწორედ ესეთ ჩუმ ესე დავარქმევდი, ჩუმ გმირზეა სწორედ ეს ფილმი, მე ესე მეჩვენება, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში საბედნიეროდ ბევრნი არიან და ამითიც უნდა ვიყოთ ამაყები, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ესეთი გმირობის ჩადენა და სულაც არ ხმაურობენ მერე ამით და არ სწრაფახობენ, რომ განსაკუთრებული რამ ჩაიდინეს. იგივე კითხვა მაქვს გაგა თქვენთან, როგორც ჟიურის წევრთან. თქვენ მიეცით ხმა შესაძლოა ამ ფილმს ფარული კენჭისყრა იყო 12 ჟიურის წევრიდან 10-მა მისცა ხმა სწორედ ამ ფილმს. ეს მართლაც საუკეთესო ფილმია თუ ეს მაინც გზავნილია ჩვენი ქვეყნიდან? ამ შემთხვევაში ნამდვილად შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ ფილმს ჟიურის წევრები მე სხვა წევრებზე რა თქმა უნდა ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მე თვითონ მივეცი არა თემატიკის გამო, არა სიუჟეტის გამო, არამედ სწორედ იმიტომ, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ფილმია. ყველა კომპონენტი აქ ძალიან კარგად მუშაობს, როგორც მსახიობები, ისე ოპერატორი, სიუჟეტი, ამის განვითარება, ანუ დიალოგები თუ პერსონაჟები, აი ყველაფერი დამაჯერებელია, არანაირი სიყალბე არ არის და სწორედ აი ამ მაღალი ხარისხის გამო ალბათ მივეცით უპირატესობა სხვა ფილმებთან შედარებით. მე ნამდვილად არ ვიტყოდი, რომ ეს თემა რაღაცა გადაწყვიტა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ჩვენი უახლეს წარსულია და ძალიან რთულია ესე მალე თქვათ ეს 10 წელი არ არის დიდი დრო, რომ გადახარშო რაღაცები გაიაზრო, ხო? აქ არ არის ძალიან მწვავედ და ესე თქვათ პლაკატურად დაყენებული რაღაცა საკითხები, თუმცა ჩვენი პოზიცია, რეჟისორის პოზიცია ძალიან კარგად იკითხება. მინდია, იცით, როდესაც დიტო ცინცაძე ყავდა გადაცემაში, დაახლოებით 1 თვენახევრის წინ იყო, ის რა თქმა უნდა უმადლის თავისი ჯგუფის თითოეულ წევრს. და რა თქმა უნდა გიმადლით თქვენ როგორც დამდგმელ ოპერატორს. მაყურებელმა მინდა იცოდეს, თუ კი ვინმე არ იცის, რომ თქვენ პროფესიით საერთოდ რეჟისორი ბრძანდებით, დამთავრებული გაქვთ თეატრალური უნივერსიტეტი, მამა თქვენის ბატონი რეზო ესაძის სახელოს. ოპერატორი ვიყავ. შემოვიერთე რეჟისურად. მესმის, მაგრამ მე უბრალოდ ამ წარსულს ვიღებ ახლა თქვენი ასწავლებებიდან. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც რეჟისორს გვერდით ყავს გამოცდილი დამდგმელი ოპერატორი, რომელსაც თან რეჟისორული განათლება აქვს მამისგან მიღებული. მაგრამ თქვენი მხრიდან რო შევხედოთ ამ საკითხს, თქვენს გვერდით იდგა რეჟისორი, რომელსაც მანამდე არ ჰქონდა ბატალური სცენების გადაღების გამოცდილება. არ ქონდა ბატალონი. თქვენზე მოდიოდა მთელი წილი პასუხისგებლობა ასე დროს. იცით რა არის, არავის არ ქონდა ბატალურ სცენების გადაღების გამოცდილება, არც მე, არც ჩემ ჯგუფს. ჩვენ პირველად მოვკიდეთ ესეთ პროექტს ხელი. ნუ მე რეჟისორი მიმადლის მე მადლობა მას ამისთვის მე უმადლი მთელ ჯგუფს. იმ თავგანწირვა შემიძლია ამას დავარქვა, რაც იქ ხდებოდა. და რას გულისხმობთ? თვითონ პირობები, გადაღების პირობები, დამოკიდებულება საქმისადმი არის რაღაცა მომენტი, როდესაც დამოკიდებულება საქმისადმი ჩვეულებრივი აღარ არის და უბრალოდ თავგანწირვის აი რაღაცა ზღვა ცილდება და უკვე გადადის თავგანწირვის სფეროში რაღაცისთვის, როდესაც აკეთებ ამას. დაწყებული ფაქტიდან, რაც მოხდა 2008 წელს, მოყოლებული აი ამდენი ხნის მანძილზე, ხო? და როდესაც უცებ აღმოაჩენ, რომ შენი კამერის წინ შენ თვითონ ემზადები, რა თქმა უნდა, ესეთი დიდი მონდომებით ამისთვის, რა თქმა უნდა, ამ ისტორიას შენზე გავლენა აქვს, დიდი გავლენა აქვს ადგილს, რომელიც ჩვენ ვნახეთ დიდი ზემოქმედება ქონდა იმ ხალხს, მთავარ გმირს, რომელმაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გმირი არის ახმეტ ამ ისტორიაში. ამ რეალურ ისტორიაშიც და ფილმშიც ხო ამას გულისხმობა. ამ ახმეტას გაცნობა, მისი მეუღლის გაცნობა იმდენად ისეთი იყო, ზემოქმედება იმდენად დიდი ქონდა, რომ წარმოუდგენელი იყო რაღაცა ბოლომდე მართალი არ ყოფილიყავი და ატანილი არ ყოფილიყავი ამ გრძნობით. და ბოლოს ის რომ შენი კამერის წინ დგანან ადამიანები, რომლებიც მათ საქმეს ნამდვილად აკეთებენ, აი სიმართლით აკეთებენ, მთელი გულით.
გოგა, სხვები, რა ვიცი, სულ ყველანი ეს იმდენად რაღაც ატანილები ვიყავით, სულ ყველა იმითი რას ვაკეთებთ და როდესაც აი ამას ხედავ შენი კამერის წინ შენ უფლება არ აგაქვს რომ დაუშვა რაღაცა შეცდომა, რაღაცა გაუაზრებელი ნაბიჯი გააკეთო. თუ პროემის ფონზე რამდენადაც ვიცი მსახიობების უმეტესობა, ანუ ვინც მეომრებს თამაშობენ ამ ფილმში, სპეციალური სრულფასოვანი გადამზადება და წვრთნა დაჭირდათ, ხო? ბატონ გოგა, თქვენც? მე ჩემი ბურად ვემზადებოდი, რა თქმა უნდა, მოსამზადებელი პერიოდი მეც მქონდა. მე ვშრომობდი მაქსიმალურად, მინდიას კადრში ჩემი გასიებული ხელები მხვედრილი ხო. ესეთი ნამუშევარი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ღელვა და ძალიან სერიოზული და დიდი პასუხისმგებლობა. თავგანწირვას მოითხოვდაო, თქვა მინდიამ. ნამდვილად ასე. მითხრიდანაც სად იყო გადაღებები? აი, გარდა იმისა, რომ თქვენ, იცით რა, მე ვიაზრებ. ერთი არის, რომ შენ შეხვიდე იმ როლში, რაც გაქვს სათამაშო და თქვენ სუპერ პროფესიონალი არტისტი ბრძანდებით მიიღეთ ჩემგან ძალიან დიდი პატივისცემა ასევე და მე მესმის თქვენი პასუხისმგებლობა ნებისმიერ როლთან, რასაც კიდებთ ხელს. მაგრამ მეორე თემა არის, რომ თქვენ ძალიან გრძნობიარე თემაზე იმუშავეთ, ხო? ეს მე წარმომიდგენია ამ ფილმის ფართო ეკრანებზე გამოსვლის პირველი სეანსი, გინდაც მეორე საპრემიერო ჩვენებებზე, რა ემოციები იქნება და რა შთაბეჭდილებები და რას დაწერენ სოციალურ ქსელში. მე ამას ვიაზრებ. თქვენ ჩემზე ადრე იაზრებდით ამას და ამ პასუხისმგებლობასაც. ძალიან რთული იყო ამ თემატიკასთან შეჭიდება. მე ერთი რამ შემიძლია მხოლოდ გითხრათ, რომ მეომრებს ვინც თამაშობდნენ ბიჭები, ეს არაჩვეულებრივი ადამიანები და არაჩვეულებრივი მსახიობები. იმდენად დამაჯერებელი იყო ეს ყველაფერი, მე ძალიან პატარა ეპიზოდს თავს თან შეგაწყენდა დრო თუ გეტყვით. რომ გადასაღებ მოედანზე, როდესაც აი ესეთ საომარ სცენას ვიღებდით, მე ვნახე მაგდრუს გრიმს მიკეთებდნენ და ვნახე მოხუცებული, რომელსაც თავის თეფშზე ჰქონდა თავის ბაღში დაკრეფილი მსხალი თუ ვაშლი თეფშზე დავაგებული და მეომრებს ურიგებდა. ის ემოციურად დაბრუნებული იყო იმ მდგომარეობაში, რაც მან თვითონ გადაიწყო. სად მიმდინარეობდა გადაღებები? გორის სიახლოვეს იყო ლოკაცია, მაგრამ აბსოლუტურად იდენტური იყო. შეგიძლია ძალიან შორს არა სხვათა შორის. ასე რომ მათ კისერზე გაიარა ამ ყველაფერმა და როდესაც ხედავდა რუსის ჯარს, ხედავდა ჩვენს მეომრებს, დაჭრილებს, სისხლს და ასე შემდეგ, მე წარმომიდგენია, მე იმდენად ემოციურად განვიცდიდი ამას ყველაფერს, კადრის შემდეგ ერთი ნახევარი საათი მჭირდებოდა, რომ გონზე მოსულიყავი. და მე მესმის იმ ადამიანების, ვინც უშუალოდ უყურებდა ამას და აღიქვავდა იქ. სამ საუბარს განვაგრძობთ. დიტო ცინცაძე, ფილმის რეჟისორი ჩავწერეთ გუშინ ჩვენ, რომელიც ფილმის ამ პირველ წარმატებაზე საუბრობს, იმ გზავნილზე, რაც ფილმს ახლავს და ასევე საფიქრალზე, ფილმმა რომ უნდა დაუტოვოს მაყურებელს. აი ესეთ ამბავზეა სურათი. თქვა რეჟისორმა, რომელიც გერმანიიდან გამოეხმაურა შინდისის პირველ წარმატებას. ოსკარის მოსაპოვებლად, სადაც 72 თუ რაღაც უამრავი ფილმი მონაწილეობას შეფასებას რომ მნიშვნელოვანი მოხდა საქართველოსთან ეს ფილმი და ეს ჩემი ფილმია, მაგრამ დამიჯერეთ რა არანაკლები მნიშვნელობა აქვს ჩემთვის იმას, თუ რაზეა ეს ფილმი. ეს მესიჯი, რომელიც პოლიტიკური დაგვირთვაც აქვს და ჩემი საზრით გადაწყვეტილება კომისიის რომ თავარი მიზეზი ამ გადაწყვეტილების ეს თემატიკაა. ეს ალბათ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ყველას არა მარტო ჩემთვის. რომ ეს ფილმი ნახოს რაც შეიძლება მეტმა მაყურებელმა და აღიქოს რაღაცნაირ ის რაც არიცის ან დავიწყებულია და შევახსენოთ ყველას რა სიტუაცია არის. ეხლა როცა პოლიტიზირებულია ჩვენი სამყარო, ესეთ მესიჯებს ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მინდოდა რომ მომეყოლა გმირობის შესახებ, თავგანწირვის შესახებ. ეს არის ფილმი თავგანწირვა გმირობაზე. მე ყოველთვის მინდა რომ ფილმმა დატოვოს საფიქრალი. და მე იმედი მაქვს რომ ეს ფილმი ისეთია რომ საფიქრალს დატოვებს და არ იქნება რაღაც აი ეს ესეა პასუხი არა მაყურებელმა მინდა რომ იფიქროს მინდა მადლობა გადავუხადო ჩემ ჯგუფს ყველას რასაკვირველია რადგანაც ვიხარია იქ მოხდრა ყველას რაღაც პატარა იმედი გვაქვს მაგრამ ამაზე ლაპარაკი არ მინდა და თუ მოხდება რამე კარგი ერთად დავიხარდება და სიურპრიზი იქნება ყველას.
ჩვენ ახლა ვუსმენდით ჩანაწერს თიტო ცინცაძისა, რომელმაც მათ სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის გერმანიიდან გამოგვიგზავნა, თუმცა იმ კადრების ხილვისას, რომელსაც ახლა თქვენ ამ საუბრის დროს ადევნებდით თვალს, გოგა პიპინაშვილს წამოწდა, რომ არასდროს დაავიწყდება ეს და გაიშვირა ხელი ეკრანისკენ. რა იყო ეს? ეს არის ის დამოკიდებულება, სწორედ მინდიაზე მინდა ვისაუბრო, რა დამოკიდებულებითაც შეუდექით ფილმის გადაღებას. მე ვნახე სწორედ ის თავგანწირვა მინდიასი, როგორ გადმოვარდა, როგორ გადმოხტა მეორებთან ერთად, როგორ ეცემოდა, როგორ დგებოდა თავისი აი ამ სიმძიმე კამერით. საიდან გადმოხტით? პიკაპიდან. ეს იყო იმიტაცია, რა შეიძლება მოსლოდა მეომარს, რომელიც ის მანქანაზე და რომელსაც ხვდება ყუმბარა. ანუ მეომრის თვალით გადაღებულია ეს კადრი. სუბიექტური მინდოდა რომ გავუკეთებინა და რაღაცა მსგავსი გავაკეთე. იცით რა, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ სამხედრო წვრთნები გაიარეს მსახიობებმა, თქვენ ვინ გეხმარებოდათ? თქვა სამხედრო ექსპერტები ყავდათ ალბათ ჯგუფში მომაგრებული, ხო? სამხედრო ექსპერტები იყვნენ, რა თქმა უნდა, გვეხმარებოდნენ, ეს იყო გორის ბაზა, სხვათა შორის დიდი მადლობა მინდა მათ ამოვა. მთელ ყველას მინდა აბსოლუტურად თავდაცვის სამინისტროსაც და სტრუქტურებს, ალდამონ სტრუქტურებს, რომლებიც ძალიან დაგვეხმარნენ ჩვენ ამ ფილმის გადაღებაში. რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროს კიდე. იყო მომაგრებული სამხედრო დამხმარე, რომელიც რაღაც კონსულტაციებს გვიწევდა, თუმცა თვითონ სქემა რაც შეეხება, თქვა ომის სქემა არის ყველაზე ისეთი რთული გასაკეთებელი. იმიტომ რომ 17-22 კაცი იყო, ვინცად გარბის დაალაგებული, რა თქმა უნდა, გაუგებარია იმ ქაოსის დროს, რაც შეიძლება რომ იყოფილიყო. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ გავწერეთ ექსპერტების გარეშე, მე და მიმართულების პროდიუსერმა მაგიდასთან ვიჯექით და წერდით. ექსპერტები თქვენთან ერთად იყვნენ გადაღების პროცესში? გადაღების პროცესში ჩვენთან ერთად იყვნენ. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ ფილმზე, რომელიც ოსკარზე უნდა გაიგზავნოს საქართველოდან. აი როგორ ფიქრობ, ძალიან რთული ახლა ეს კითხვაც კი რაღაცა ბანალურია, რომ რა შანსები აქვს ფილმს, ვთქვათ, ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის ჯილდოზე, მაგრამ როდის უნდა ველოდოთ, ვთქვათ, ჩვენ რაღაცა სიაში მოხვედრა არ მოხვედრის საკითხს? ნუ ამას თავის პროცედურა აქვს, რა თქმა უნდა, ოსკარზე ფილმის გაგზავნას. ჩვენი ფილმი შინდის მონაწილეობას მიიღებს კატეგორიაში უცხოენოვანი ფილმი, რომელსაც Sky-სიდან დაერქმევა საერთაშორისო ფილმი, ან უცხო ფილმი, რომელიც არ არის გაკეთებული ამერიკაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქ ბევრი ქვეყანა იღებს, რა თქმა უნდა, მონაწილეობას, ალბათ 100%. ყველას ეძლევა შანსი, რომ წარადგინოს თავისი ფილმი. ფილმი უნდა იყოს შექმნილი 2018 წლის 1 ოქტომბრიდან 19 წლის 30 სექტემბრამდე უნდა ნაჩვენები იყოს კინოთეატრებში, ეს ალბათ მოხდება მალე, გამოვა ეკრანებზე, თუმცა ყველგან არა, შემდეგ პრემიერა შედგება თბილისის კინოფესტივალზე და შემდეგ რაც მთავარია, ეს არის კამპანია, რომელიც ახლავს თან მიდის ამერიკაში, ჰოლივუდში გაემგზავრებიან რეჟისორი, პროდიუსერი, შეიძლება მსახიობებიც წავიდნენ და იქ ატარებენ ჩვენებებს ამ აკადემიის წევრებისთვის, შეხვედრები ტარდება, ინტერვიუები, ჩვენება, ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორად წარიმართოს ეს კამპანია, იმიტომ რომ ყველაფერს სჭირდება პრომოუშენი, რა თქმა უნდა, ამას აფინანსებს კულტურის სამინისტრო ჩვენი ბიუჯეტი. თქვენ უფრო ინტენსიურად აკვირდებით პროცესებს სოფლიო კინემატოგრაფში და არ ვიცი, ძალიან მოკლედ სულ ერთი წუთი გვაქვს, რომ თუ შეგიძლიათ გავაანალიზოთ ახლა ჩვენი მაყურებლისთვის ერთი რამ. ქართველი რეჟისორები ძალიან კარგად წარმოჩინდნენ ბოლო წლებში ევროპულ კინოფესტივალებზე. დღეს ძალიან დიდი ინტერესია ქართული კინოს მიმართ ევროპაში და ეს არის ძალიან მისასალმებელი და ამას ჩვენ ძალიან ხშირად უყვებით ჩვენს მაყურებელს. რამდენად ექცევა ხოლმე აი ამ კატეგორიაში ამერიკის კინოაკადემიის უმაღლესი კინოაკადემია ევროპულ აი ასეთ სიმპათიებზე ამ გავლენის ქვეშ ექცევა? თვითონ აკადემიის წევრები ექცევიან თუ არა. პარალელურად არ უნდა დაგვეცდეს კიდე ესეც მინდა აღნიშნო, მიმდინარეობს ოქროს გლობუსის თვის
ფილმის პრომოუშენი, რიქაც მიიღებს მონაწილეობას, იქ საერთაშორისო ჟურნალისტები და კინოკრიტიკოსები შეაფასებენ ფილმს, მაგრამ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ადრე უფრო ნაკლები ინტერესი იყო ალბათ, ყოველ შემთხვევაში ეს არის ამერიკული პრიზები, ხო? უპირველეს ყოვლისა ამერიკული კინოინდუსტრიის პრიზებია და არა თქვა სხვა ქვეყნების 30 კატეგორია დაახლოებით და აქედან უმრავლესობა ამერიკელებს გადაეცემა პრიზები და საყოველთაოდ 47 წლიდან არსებობს ეს კატეგორია უცხოენაზე შექმნილი ფილმების განიხილავენ და რა თქმა უნდა ყველა პატარა ქვეყანას აქვს შანსი მოგეცენებათ ესტონეთის მიერ წარდგენილი ჩვენი ქართული სურათი მანდარინები იყო მოხვედრილი შორტლისტში და ასე შემდეგ. დაინტერესება დიდია და ეს კოლაბორაცია ყოველთვის არსებობს ევროპასა და ამერიკას შორის. ამერიკას ის უპირატესობა აქვს, რომ ძლიერი სტუდიები ყავს და ყველა ისეთ წარმატებული პროდიუსერი თუ მსახიობი თუ რეჟისორი მიიღავს ხოლმე თავისთან და კოლაბორაციასთან ერთად და თანამშრომლობასთან ერთად რა თქმა უნდა დაპირისპირებაც არსებობს ჯერ კიდევ ამერიკულსა და ევროპულ კინოში. დიდი მადლობა. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ჩვენ სტუდიაში მსახიობი გოგა პიპინაშვილი, დამდგმელი ოპერატორი ფილმისა შინდისი მინდია ესაძე და გაგა ჩხეიძე ეროვნული კინოცენტრის ხელმძღვანელი იყვნენ. მე რა თქმა უნდა ეჭვი არ მეპარება ფილმის სიკარგეში და ვენდობი ამ ჟიურის რომელმაც საუკეთესოდ მიიჩნია ოსკარზე გასაგზავნად, მაგრამ ჩემთვის როგორც ქართველისთვის და მოქალაქისთვის პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ სოფლიო კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ჩვენი ქვეყანა რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. და საერთოდ მინდა ჩვეულა გადაცემამ აღნიშნოს ისიც, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელოვანები ფილმს იღებენ სწორედ თანამედროვეობაზე, უახლეს წარსულზე და იმაზე, რაც დღეს ასე ყველა ჩვენგანს გვაწუხებს. მადლობა მობრძანებისთვის, გადაცემა ამით სრულდება, იმისთვის, რომ ხვალ 12-15 წუთიდან პირველამდე თქვენ კვლავ არაერთი სააზროვნო შემოგთავაზოთ. ნახვამდის.